13 ივნისის ტრაგედია, საფრთხე, რომელიც არსად წასულა. მავნებლური ურბანული პოლიტიკა, მიწასა და გვირაბებში დამალული ათეულობით მდინარე. ფარული საფრთხე თბილისისთვის, რომელიც ერთ დღესაც შესაძლოა კალაპოტიდან გადმოვიდეს. ჩვენთაობას რაღაც უფრო მეტი პასუხისმგებლობა გააჩნია სახელმწიფოს მიმართ. ხალხის ერთად დგომა იყო ჩემთვის სასიამოვნოდ გამაოგნებელი. ტალახში ჩაძირული თბილისი და ახალგაზრდობა საკუთარი ქალაქის გადასარჩენად. ფერადი თაობის სოლიდარობის პირველი აქტი. 13 ივნისის თაობა 5 წლის შემდეგ. What if in paradise there are no worries waiting? კორონავირუსის გარემოზე დაპირი და შესაძლო გადაცემის რისკის შესაფასებლად დღეს ჩვენ ავიღებთ ნიმუშებს. დროების ექსპერიმენტი, კარის სახელურები, ბანკომატის ღილაკები, მეტრო, ავტობუსის სამარშრუტო ტაქსი, თანაცხოვრება ბაქტერიებთან, რაზე მიგვითითებს ლაბორატორიული კვლევის შედეგები. ჩვენ ახლა ვართ ეგრეთ წოდებულ გადასასვლელ ხიდზე, სადაც როგორც ხედავთ, ფაქტობრივად შეუძლებელია სოციალური დისტანციის დაცვა, რადგან აქ ძალიან ბევრი ადამიანი გადაადგილდება. თურქეთში დასაქმებულთა უმუშევრობა საქართველოში, პანდემიის ეკონომიკური ეფექტი რეგიონებში, რით ირჩენენ თავს შემოსავლის გარეშე დარჩენილი ოჯახები გურიასა და აჭარაში. ჩვენი თანამოქალაქეების დარღვეული საბაზისო უფლებები, მითი ერთნაირსკესიანთა ქორწინების მოთხოვნის შესახებ. სხვისი დისკრიმინაცია, წინასაარჩევნო ტექნოლოგია და სამოქალაქო პარტნიორობის დოკუმენტი, პოლიტიკური ცისარტყელა დროებაში. ჩვენ ძალიან გვიყვარს ეს ულამაზესი ქვეყანა. ევროპის პირველი დიპლომატი საქართველოში, ვინ წარმოადგენს მსოფლიოს ყველაზე გავლენიან და მდიდარ გაერთიანებას ჩვენს ქვეყანაში. 8 მარტის შეთანხმების ერთ-ერთი მთავარი მედიატორი პოლიტიკაზე მუსიკის თანხლებით, კარლ ჰარცელი დროების ობიექტივში. გლობალური პოლიტიკა, რომელიც ჩვენს ყოველდღიურობას განსაზღვრავს, რუსეთის ენერგოიმპერიის ნგრევა და დასავლეთი. რამდენად შორსავა კრემლის საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნების გზაზე და მოსალოდნელია თუ არა კავკასიური ბლიცკრიგი. შავკანიანთა სიცოცხლე მნიშვნელოვანია. მინეაპოლისის ტრაგედიის მსოფლიო ტალღა და საქართველო. რასიზმი, ქართული მენტალობით გაჯერებული გლობალური პრობლემა, საქართველოში მცხოვრებ შავკანიანთა ყოველდღიურობა დროებაში. აგრე ავად რად მიყურებ თვარეო გიო და ქალაქური სიმღერა. გავიფიქრე, რომ სადღაც ახლა აქ არის, იცის რომ მასზე უნდა ვისაუბრო და ეს ფოტოების დამაყარა თავზე. აი ხა რა ხედე მივხვდი რომ რაღაცა უნდა მოვხარიყო. გიო! 2 წელი გიო ხუციშვილის გარეშე. გამარჯობა, დღეს 14 ივნისია. მე ჟურნალისტი გიორგი თარგამაძე და ჩემი გუნდი ტელეკომპანია ფორმულასთან ერთად წარმოგიდგენთ საკვირაო ტელეჟურნალს დროება. უყურეთ ჩვენს გადაცემას, რომ მეტი გაიგოთ. ამბობენ, რაც ნაკლები იცი, უფრო ბედნიერი იქნებიო. არ დაიჯეროთ, ვინც ამას გეუბნებათ, მათ უბრალოდ არ სურთ, რომ თქვენ კითხვებზე პასუხები იპოვოთ. გავერთიანდეთ ყველა ოპოზიციური ჯგუფი ერთიან სიაში. ეს არის ერთიანობის ყველაზე ზუსტი და სწორი ფორმა. ასეთია საქართველოს წინა გამოცდილებაც და ასეთია მსოფლიო გამოცდილებაც. ეს არის პრეზიდენტ სააკაშვილის ახალი შეთავაზება ოპოზიციისადმი და მისი აზრით ივანიშვილზე გამარჯვების ერთადერთი ფორმულა. შეთავაზებამ ოპოზიციაში არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვია.
ნაწილმა სააკაშვილის ეს წინადადება დადებითად მიიჩნია და ერთიან ოპოზიციის სიაში მონაწილეობის მზადყოფნაც გამოთქვა, მეორე ნაწილმა კი სრულად გამორიცხა და მაჟორიტარების შესახებ ოპოზიციური შეთანხმების ჩაშლისკენ გადადგმის შესაძლო ნაბიჯად შეაფასა. მიუმხილოთა უმეტესობა კი მიიჩნევს, რომ ყოფილმა პრეზიდენტმა ამ ნაბიჯით ოპოზიციურ ველზე ცეცხლი გახსნა, რაც ნაცმოძრაობის მთავარი კონკურენტებისთვის მოღალატის იარლიყის მიკერებას ემსახურება. რამდენად რეალისტურია ოპოზიციის ერთიანი სიის იდეა და რა მიზანს ემსახურება შეთავაზება? არის კი ეს ოპოზიციის ერთიანობის შენარჩუნებისა და ივანიშვილის დამარცხების ფორმულა. თუ საქმე გვაქვს ორპოლუსიანი პოლიტიკური ველის შენარჩუნების მცდელობასთან, სადაც კვლავ თეთრ თუ შავ ცხენზე ამხედრებული ნიშა და ბიძინა შეერკინება ერთმანეთს. მოდით მივყვეთ თანმიმდევრულად. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მსგავსმა ფორმულამ გაამართლა. ივანიშვილის გარშემო გაერთიანებულმა ოპოზიციამ განუზომელი ფინანსური რესურსის, ნაცმოძრაობის საბედისწერო შეცდომების, ორპოლუსიანი საარჩევნო სისტემისა და უკიდურესად პოლარიზებული პოლიტიკური გარემოს წყალობით დაამარცხა სააკაშვილის პოლიტიკური ძალა. თუმცა მსგავსი სცენარის გამეორება მომავალ საპარლამენტო არჩევნებში შესაძლოა რამდენიმე ფაქტორმა შეაფერხოს. დღევანდელ ოპოზიციაში არ არსებობს ივანიშვილის კალიბრისა და ფინანსური რესურსის მქონე ფიგურა, რომელიც მიზიდულობის ცენტრის ფუნქციას შეასრულებს. ამ როლში მიუხედავად სერიოზული პოლიტიკური წონისა თუ გამოცდილებისა, მიხეილ სააკაშვილი არ გამოდგება მისი არაერთგვაროვანი და ზოგიერთი ოპოზიციური ჯგუფისთვის ტოქსიკური პოლიტიკური იმიჯის გამო, ასევე საქართველოში ფიზიკურად არ ყოფნის მიზეზითაც. 2012 წელს ივანიშვილის გარშემო შემოკრებილი ოპოზიცია პოლიტიკურად იმდენად იყო გაკოტრებული, რომ იმ საარჩევნო სისტემისა და შეგახსენებთ 5%-იანი ბარიერის პირობებში სააკაშვილის დამარცხებას კი არა დიდი ალბათობით პარლამენტში მოხვედრასაც ვერ შეძლებდა. ამიტომ ივანიშვილთან ნებისმიერი პირობი თანამშრომლობა მათთვის პოლიტიკური სიცოცხლის გახანგრძლივების ერთადერთ საშუალებად იქცა. დღეს ვითარება განსხვავებულია. შეთანხმების თანახმად მომავალი საპარლამენტო არჩევნები 1%-იანი ბარიერით პროპორციულთან მაქსიმალურად მიახლოვებული სისტემით ჩატარდება, რაც უკვე იმას ნიშნავს, რომ შუის გაკრეფვის ბევრჯერ ნაცადი პოლიტიკა აღარ იმუშავებს. ოპოზიციის თითქმის ყველა სუბიექტს, მათ შორის მცირე ზომის პარტიებსაც ექნებათ შესაძლებლობა პოლიტიკურ ველზე საკუთარი ნიშნა დაიკავონ და პარლამენტში მოხვდნენ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ სააკაშვილის შეთავაზების გარდა მათ სხვა ალტერნატივაც აქვთ. მეტიც, იმ შემთხვევაშიც კი, თუ სააკაშვილის წინადადება ნაწილობრივ იმუშავებს და მას მხოლოდ ოპოზიციის ნაწილი შეუერთდება, ეს საშუალებას მისცემს ივანიშვილს საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის სცენარი გაათამაშოს. ოპოზიცია ერთ სააკაშვილის ქვაბში მოხარშოს და მოსახლეობას სისხლიანსა და ნაკლებად სისხლიან რეჟიმებს შორის არჩევანი შესთავაზოს. რაც ოპოზიციურად განწყობილი, თუმცა არანაცმოძრაობის მხარდამჭერი ამომრჩევლის იმედგაცრუებას და სავარაუდო საარჩევნო პასიურობას გამოიწვევს. თუ ოპოზიციური პარტიების საერთო ამოცანა ოცნების არჩევნების გზით ხელისუფლებიდან გასტუმრებაა, მაშინ ამ პროცესში მმართველი პარტიისადმი კრიტიკულად განწყობილ თითოეულ ხმას გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება. უფრო ლოგიკურია, რომ ხმების უდანაკარგოდ მოსაზიდად, პროპორციულ ნაწილში ოპოზიციამ ამომრჩევლს მაქსიმალურად ფართო არჩევანი შესთავაზოს, ანუ სასარგებლო წვენი ბოლომდე გამოწუროს და მოგვიანებით საერთო ჭურჭელში ჩაასხას. მაჟორიტარულ ნაწილში კი ერთიან კანდიდატზე შეთანხმებით არჩევანი გაუმარტივოს. მართალია ავტორიტარულთან მიახლოვებული, მონოპოლიზებული პოლიტიკური და ფინანსური სივრცის რეალობა ყველა წინა გამოცდილებით ოპოზიციის ყველას ერთის წინააღმდეგ გაერთიანებით იცვლებოდა, სხვა ქართული პრეცედენტი უბრალოდ არ არსებობს. მაგრამ წინა ანალოგიებთან შედარებით განსხვავება მნიშვნელოვნად თვალშისაცემია და საერთო ძალისხმევის ფარგლებში ტაქტიკური დივერსიფიკაცია სასურველი კი არა, ხალხისთვის მობეზრებული ოცნების შეცვლის აუცილებელი წინაპირობა უფროა. წელს საქართველოს ისტორიული არჩევნები არის. ქვეყანა ისევ გზა გასაღარზია, როგორც 2012 წელს და საფრთხეებიც არანაკლებია. თუმცა იმ განსხვავებით, რომ ოპოზიციას არც ფული აქვს და არც მკვეთრად გამოკვეთილი ლიდერი ხავს. ისტორიამ კი გვაჩვენა, რომ ორპოლუსიანობა არა გამოსავალი, არამედ ის ძირითადი პრობლემაა, რომლის მოგვარებაც დღემდე ვერ შევძელით. სწორედ ეს ორპოლუსიანობა და პოლიტიკის შავ-თეთრად ხედვა არის სათავე უამრავი სხვა წინაღობისა, რომელთა გამოც ქვეყანა წინ ვერ მიდის და მოჯადოებულ წრეზე ტრიალებს.
ამ წრეზე ტრიალისაგან თავბრუდ ახეულ და შეღონებულ მოსახლეობას შიშიც დაემატა. კორონავირუსის შიში. საფრთხის განცდა, რა თქმა უნდა, ობიექტური მიზეზებითაა განპირობებული, მაგრამ ხელისუფლებისადმი უნდობლობა საზოგადოებას და მით უმეტეს ჟურნალისტებს გვავალდებულებს მართველი გუნდის ყოველ ახალ ინიციატივას ეჭვის თვალით შევხედოთ და ავწონ-დავწონოთ. ხმები საპარლამენტო არჩევნების თარიღით მანიპულირების სურვილის შესახებ აქამდეც გვსმენია. ვირუსის მეორე ტალღის მოლოდინი საამისოდ ნოყიერ ნიადაგს აქმნის. თუ ეს ტალღა სიცივეებთან ერთად მოდის, მაშინ ხომარაჯობებს არჩევნების შემოდგომის დასაწყისში გადმოვიტანოთ და რისკები შევამციროთ. ხელისუფლებაში ასეთ მოსაზრებებსაც უშინჯავენ კბილს. თუმცა ყველასთვის ცხადია, ეს თუ ვინმეს პოლიტიკურად აწყობს, ისევ ოცნებაა, რადგან რაც უფრო მალე იქნება არჩევნები, ეკონომიკური კრიზისის და შიმშილის ეფექტიც ნაკლებად იმოქმედებს მათთვის ძალიან ცუდ შედეგს. გუშინ კი ირაკლი კობახიძისგან ასევე პანდემიის თემის პოლიტიკური ვარიაციების ფარგლებში სხვა ახალი ვერსია მოვისმინეთ, რომელიც ჯერ შემოდგომაზე საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას და დეკემბრის ბოლოს კი არჩევნების ჩატარებას უკავშირდება. თვით ოპოზიციის უმრავლესობამაც კი ამ განცხადებაში ოცნების მხრიდან ხელისუფლების ერთი თვით გახანგრძლივების სურვილი დაინახა. აი, ივანიშვილი კი, როგორც ჩანს, სხვაგვარად ფიქრობს და იმდენად დარწმუნებულია თავის გამარჯვებაში, თავის აუტკივებლობისთვის არა 4 წლიან, არამედ 5 წლიან გარანტიებზე აგებს პოლიტიკურ, საარჩევნო, ეპიდემიოლოგიურ კონსტრუქციას. ჩვენ ჟურნალისტთან, ნიკა საჯაიასთან და კონსტიტუციის მცოდნეებთან ერთად ვცადეთ გაგვერკვია, არის თუ არა გუშინ გაჟღერებული მოსაზრება მხოლოდ ირაკლი კობახიძის ოცნება და თუ რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ არჩევნები მართლაც წლის ბოლოს გადაიწევს. თუ მეორე ტალღა დაემთხვა დაუშვათ არჩევნებამდე პერიოდს, ამ შემთხვევაში შეიძლება აუცილებელი გახდეს საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება, თუმცა ამაშიც არ არის არაფერი ტრაგიკული, ბუნებრივია თუ ეს მოხდა ოქტომბერში, თუ ეს იქნა აუცილებელი, კიდევ ერთხელ გაემეორებ, ამ შემთხვევაში ოქტომბერში არ ჩატარდება არჩევნები, მაგრამ ჩატარდება პირობითად დეკემბერში. ის რაც პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარისთვის დემოკრატიული პრინციპების ჩარჩოებში ჯდება, დემოკრატიული პროცესისთვის რისკის შემცველი აღმოჩნდა. საპარლამენტო არჩევნების გადავადების ალბათობაზე სახელმწიფო გუნდიდან ხმები ადრეც ვრცელდებოდა. თუმცა ღია მინიშნება აქამდე ჯერ არ გაკეთებულა. სამთავრობო მედიის ეთერში პარლამენტის ყოფილი სპიკერის პირით გაკეთებული მინიშნება ოპოზიციას უჩენს განცდას, რომ ხელისუფლება მორიგ სიურპრიზს აანონსებს და ეპიდვითარებას მისი პოლიტიკური ძალაუფლების ჯერ შესანარჩუნებლად და შემდეგ გასახანგრძლივებლად გამოიყენებს. გამოიყვანეს კობახიძე, ვითომ კობახიძის ნააზრევია ეს არის ქართული ოცნების მცდელობა, და მათ იციან კარგად, რომ მარცხდებიან არჩევნებში, მათ შანსი არ აქვს უბრალოდ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვების, აქედან გამომდინარე ცდილობენ გაიხანგრძლივონ და მიიტაცონ ხელისუფლება და რაღაც კორონა დიქტატურის მაგვარ მოდელს გვთავაზობენ, მაგრამ ეს მაგათ არ გამოვა, უბრალოდ წარმოუდგენელი ადამიანმა თვითონ სპეციალისტები სოფლიოს მასშტაბით ვერ საუბრობენ კორონავირუსთან დაკავშირებით, რა და როგორ იქნება. ეს გახლავთ მორიგი მცდელობა, რამენაირად გაიხანგრძლივონ ყოფნა არსებობა ძალაუფლებასა ფინანსებში და სისტემაში რეჟიმმა, რომელსაც დედამიწაზე აღარ დაედგომება, არა მარტო საქართველოში, არამედ ოკეანის იქეთ და აქეთ. ქართული ოცნება არის შესული ძალიან ძიმე ვითარებაში. მათ არჩევნებში ემუქრებათ გარდაუვალი პოლიტიკური მარცხი, მიუხედავად იმისა, ეს არჩევნები როდის ჩატარდება ხვალ ოქტომბერში თუ დეკემბერში. ოპოზიციური სპექტრის ნაწილი კი დარწმუნებულია, რომ ცდუნების მიუხედავად ივანიშვილი ეპიდვითარებას საკუთარი პოლიტიკური ძალაუფლების შესანარჩუნებლად ვერ გამოიყენებს. ისინი აქცენტს საერთაშორისო და სტრატეგიული პარტნიორების ინტერესებზე აკეთებენ და იმ სავარაუდო სანქციებზე ამახვილებენ ყურადღებას, რომელიც არჩევნების ხელოვნურად გადავადების შემთხვევაში შესაძლოა ოლიგარქს დაუწესდეს. ძალიან დიდი ბრჭყალებში რჩევა იქნებოდა ყველასთვის, ივანიშვილის გარშემო პირველ რიგში მისთვის. რომ თუ მართლა არ გვაქვს ისეთ დრამატული ვითარება, რაც იმედი გვაქვს, რომ არ გვექნება და ყველა არავის არ გსურს ისედაც არჩევნებში თავიდანვე. რაიმე საბაბად მოტანა გარკვეული პრობლემების უმძიმეს შედეგებს გამოიწვევს ქვეყნისთვის და მათთვის პოლიტიკურად და პერსონალურად ივანიშვილისთვის. ხელისუფლებამ მთელი ფაქტები უნდა მიაწოდოს საზოგადოებას და არა ბუნდოვანი და ცალკეული ინფორმაცია და თავისი უკვე გაკეთებული დასკვნა, რომ პირობითად საჭიროა ისევ საგანგებოს გამოცხადება. მათი ფუნქცია და ვალდებულება არის, რომ საზოგადოებას ჰქონდეს სრულყოფილი და გამჭვირვალე სურათი ფაქტობრივი ვითარების შესახებ და მან თავად გამოიტანოს დასკვნა
რა მოხდება თუ არჩევნების თარიღი გადაიწევს? დროება შეეცადა სამართლებრივი სახელმწიფოს პრეტენზიის მქონე ქვეყნის სამართლებრივი რეალობა წარმოედგინა. თუ საპარლამენტო არჩევნები 26 დეკემბერს ჩატარდა, კანონმდებლობის მიხედვით მეორე ტური არაუგვიანეს 16 იანვარს გაიმართება. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ არჩევნების საბოლოო შედეგები არაუგვიანეს 8 თებერვალს უნდა გამოაცხადოს. ახალი მოწვევის პარლამენტის პირველი სხდომა ამ სცენარით შესაძლოა 9 თებერვალს გაიმართოს. ანუ მეათე მოწვევის პარლამენტმა შესაძლოა 4 წლიანი ვადის ნაცვლად 4 წელი და 9 თვე ფუნქციონიროს და არჩევნები 2024 წლის ოქტომბრის ბოლო შაბათის ნაცვლად 2025 წლის ოქტომბერში გაიმართოს. პარლამენტს რა თქმა უნდა შეუძლია უფლებამოსილების ცნობიდან 4 წელი სრულად არ იმუშაოს და იმისთვის რომ არჩევნები 2024 წელს ჩატარდეს, რამდენიმე თვე დაიგოს. თუმცა თუ გავითვალისწინებთ ქართული პარლამენტარიზმის ისტორიას, ნაკლებად სავარაუდოა რომ მმართველმა გუნდმა ვადა შეიმციროს. საწინააღმდეგო პრეცედენტები განსხვავებული ტენდენციის მოლოდინს ქმნის. უახლოეს ისტორიაში ორჯერ უკვე იყო მსგავსი შემთხვევა, როდესაც პარლამენტმა საქმიანობის ვადა გაიხანგძლება მინიმუმ 5 თვით და ეს მოხდა 2004 წლის და 2008 წლის მოწვევის პარლამენტში. ეს ნიშნავს, რომ 2020 წელს არჩეულ პარლამენტს ექნება არა ზუსტად 4 წლიანი კალენდარული ვადა, ესე ვთქვათ, საკუთარი უფლებამოსილების, არამედ 4 წელი და 10 თვე დაახლოებით. მოვლენების ამგვარ განვითარებაში კონსტიტუციური ნორმების დარღვევას ვერ ხედავს იურისტი გიორგი მშვენიერაძე. თუმცა ის აქცენტს საკონსტიტუციო ნორმების ვიწრო პარტიული ინტერესების გამოყენებაზე აკეთებს. ეს იქნება თუ არა არაკონსტიტუციური, რო ვთქვათ, ასე არ არის ნამდვილად, იმიტომ რომ ამ დაშვებას თავად კონსტიტუცია გააკეთებს და რაც თავარია, ამომრჩეველი საკუთარი არჩევანით ამ დაშვებით აირჩევს ახალ პარლამენტს. მსგავსი გამოცდილება ჩვენ მქონია წინა შემთხვევებშიც, ეს უკავშირდებოდა საქართველოს პრეზიდენტის უფლებამოსილებას, ბატონი სააკაშვილის და ესე ვთქვათ, ყოფილა ესეთი პრეცედენტი ცნობილი, ოღონდ მე კარგად მახსოვს ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, დღევანდელი ოპოზიცია ხელისუფლებაში მყოფი მაშინდელი ოპოზიციის წარმომადგენლების კრიტიკა ამის გამო, ისინი ამტკიცებდნენ, რომ პრეზიდენტმა არაკონსტიტუციურად გაიხანგძლება უფლებამოსილების ვადა. რეალურად კი ესე მოხდა, გვექნება ზუსტად ანალოგიური სიტუაცია. საქმე იმაშია, რომ კობახიძის მიერ გახმოვანებული მოვლენათა განვითარების ვერსიით. საქართველოში საპარლამენტო არჩევნების ჩატარება არა მარტო უფრო გვიან, არამედ ამ გზით არჩეული პარლამენტი დიდი ალბათობით ნათლად 4-ისა, თითქმის 5 წელიწადს იფუნქციონირებს. ცხადია, ეს პერსპექტივა იმას უფრო მეტად აწყობს, ვისაც მიაჩნია, რომ არჩევნების მოგების გარანტიები ხელთუქმნია. დღეს ასეთად საკუთარი თავი ივანიშვილს, კობახიძეს და ამ გარემოცვაში კიდევ რამდენიმე ადამიანს წარმოუდგენია. თუმცა დემოკრატიული საზოგადოების ინტერესში, არც საპირისპირო შედეგის, ანუ ოპოზიციის გამარჯვების პერსპექტივაში, კონსტიტუციით განსაზღვრული ვადის გადაცილება უნდა იყოს მისაღები. რა თქმა უნდა, არა მარტო არჩევნების გამო, დღეს ძალიან რთულია წინასწარმეტყველება, როგორი ეპიდემიოლოგიური ვითარება გვექნება საქართველოში შემოდგომაზე. ეს თემა დარჩება უაღრესად აქტუალურად ჩვენი და მსოფლიო საზოგადოებისთვის, მანამ ვირუსით გამოწვეული საფრთხეების კონტროლის ქმერდითი მექანიზმები არ იარსებებს. COVID-19-ის გავრცელებიდან დღემდე მსოფლიოში სხვადასხვა მოსაზრება ვრცელდება იმის შესახებ, თუ როგორ ხდება ვირუსის გადადება. დადასტურებულია და ვიცით ის, რომ ვირუსი წვეთოვანი გზით ვრცელდება. თუმცა არსებობს მოსაზრებები, რომ COVID-19-ის ვირუსი სხვადასხვა ტიპის ზედაპირზე რამდენიმე დღის განმავლობაში ცოცხლობს. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ვირუსი მაგალითად თქვენს სამუშაო მაგიდაზეა და თქვენ ამ მაგიდის ზედაპირს ხელით შეეხებით, იზრდება რისკი იმისა, რომ თქვენ დაინფიცირდებით. ჩვენ ჩავატარეთ ექსპერიმენტი და ზედაპირებიდან ნიმუშები ავიღეთ იმის შესამოწმებლად, არის თუ არა ჩვენი ხშირი შეხების არეალში კორონავირუსი. რა შედეგი აჩვენა ექსპერიმენტმა და რამდენად ვიცავთ ქალაქში კორონავირუსის გავრცელების საწინააღმდეგო წესებს. ნახეთ დროების ჟურნალისტების ანია რველაძის და არჩილ ნიკოლაიშვილის მიერ ორგანიზებულ ექსპერიმენტში. საქართველოში პანდემიის გავრცელებიდან თითქმის 4 თვე გავიდა. თითქოს სიტუაცია ნელ-ნელა სტაბილურდება და ჩვენი ცხოვრებაც ჩვეულ რიტმს უბრუნდება. ამ ვირუსის ფაქტობრივად აღარც გვეშინია და თითქოს ყველაფერი უკან ჩამოვიტოვოთ. მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ვირუსთან დაკავშირებული საფრთხეები ისევ არსებობს და ჯერ კიდევ ყველაფერი წინ არის.
რომ გაიხსნა ეს შეზღუდვები მოიხსნა, ასე ვთქვათ, ეს ზუსტად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ უფრო თავისუფლად, ასე ვთქვათ, გადავადგილდეთ და ჩვეულებრივ ნორმალურ ცხოვრებას დაუბრუნდეთ, მაგრამ ზუსტად აქ არის საფრთხე იმისა, რომ შეიძლება ვირუსის გავრცელება კვლავ მოხდეს პატარა აფეთქების, ან შეიძლება ამას მოყვეს აი ესეთი სიტუაციაც კი, როგორც ვთქვათ, ჩვენს მეზობელ ქვეყნებშია, შესაბამისად ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ დროზე აღმოვაჩინოთ ის საფრთხეები, რაც შეიძლება ჩვენს გარემოში იყოს. ერთ-ერთი არის ეს ზედაპირებზე დარჩენილი ვირუსი. გადავწყვეტეთ, რომ ჩავატაროთ გარკვეული კვლევა, ექსპერიმენტი, ასე ვთქვათ, და მოვედით კლინიკა ნეოლაბში, სადაც დაგვეხმარება იმუნოლოგი, რომ გავიაროთ ქალაქის სხვადასხვა ადგილას და ავიღოთ ზედაპირიდან სინჯები, არის თუ არა კორონავირუსი. ნახოთ, რას გვაჩვენებს კვლევა. გამარჯობა მარიკა. გამარჯობა. როგორ ხარ და რას გავაკეთებთ დღეს, რო გითხრათ? კორონავირუსის გარემო ზედაპირიდან შესაძლო გადაცემის რისკის შესაფასებლად დღეს ჩვენ ავიღებთ ნიმუშებს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ არის მოწოდებული პროტოკოლი, თუ როგორ უნდა მოხდეს ნიმუშების აღება. შესაბამისად, ნიმუშების აღება ხდება ისეთი ზედაპირებიდან, სადაც ხშირად ხდება ადამიანის ხელი, მაგალითად, როგორიც არის კარების სახელური, როგორიც არის ლიფტის გამოსაძახებელი ღილაკი, ბანკომატის ღილაკები და ასე შემდეგ. მოდით დღეს ავიღოთ რამდენიმე ნიმუში და შესაბამისად გაჩვენებთ აღების ტექნიკას თუ როგორ ხდება. ეს არის ძალიან მაღალმგზნობიარე და მაღალსპეციფიკური მეთოდი და შესაბამისად ძალიან მაღალი სიზუსტით განხორციელდება იმის დეტექცია, ანუ აღმოჩენა იყო თუ არა ამ მასალაში ვირუსის, თვითონ ცოცხალი ვირუსი ან მისი, ასე ვთქვათ, კვალი, მისი გენეტიკური მასალის თვალსაზრისით. სანამ ექსპერიმენტის პასუხებს გავიგებთ, ჩვენ გავივლით თბილისის ქუჩებში და ვნახავთ, რამდენად იცავს ხალხი დადგენილ რეგულაციებს. ასევე ვნახავთ საზოგადოებრივ ტრანსპორტს და თავშეყრის ადგილებს. იცავს თუ არა ხალხი იმ წესებს, რომელიც დღეს საქართველოში მოქმედებს. ავტობუსები, სამარშრუტო ტაქსები და მეტრო. თბილისის ცენტრალურ სადგურზე როგორც ყოველთვის ხალხი ირევა. სიცხისგან გადახურებული სამარშრუტო ტაქსები გაჩერებაზე დგას. თუმცა ამ ზაფხულს ავტობუსებსა და სამარშრუტო ტაქსებში კონდიციონერების არარსებობაზე ვეღარ ვიწუწუნებთ. კორონავირუსის გამო ტრანსპორტში მათი ჩართვა ისედაც აკრძალულია. ამ აკრძალვას ემატება ისიც, რომ ტრანსპორტში სავალდებულოა პირბადეების გამოყენება. არსებულ რეგულაციებს მეტნაკლებად ყველა იცავს, თუმცა შევხვდებით ისეთ ადამიანებსაც, ვისაც აღარ ეშინიათ და სამარშრუტო ტაქსებში პირბადის გარეშე ადიან. შეზღუდვები ეხება ტრანსპორტში ხალხის რაოდენობასაც. როგორც ვიცით, ხალხი ფეხზე არ უნდა იდგეს, თუმცა ქალაქში არაერთი გადაჭედილი ავტობუსი ვნახეთ. მგზავრები ძალადობდნენ მძღოლებზე, რომ გინდა თუ არა გადაეყვანათ ეს მგზავრები და ხშირ შემთხვევაში არ, მაგრამ გამონაკლისის შემთხვევებში იყო, როდესაც მძღოლი ნებდებოდა. საქართველოს საავტომობილო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტმა საკუთარი პატარა ექსპერიმენტი ჩაატარა. როგორც ისყვება საზოგადოებრივ ტრანსპორტში ნაკლებად, თუმცა მაინც გვხვდება შემთხვევები, როდესაც ხალხი დადგენილ შეზღუდვებს არ ითვალისწინებს. ავტომბრბოლელი გარკვეულ რეკომენდაციებსაც გვაძლევს. ვფიქრობ, არ იქნებოდა ურიგო, რომ ის ხალხი, რომელიც ემსახურება ავტობუსს, გაჩერებაზე იდგეს, იქიდან აძლევდეს მითითებებს იმ მგზავრებს, რომლებიც ადიან ავტობუსებში და ხდებოდეს ხელების დამუშავება ხსნარით, იმიტომ რომ დღის განმავლობაში ათასობით ადამიანი ადის და ჩამოდის ავტობუსში. ეხლა მოვედით ხალხმრავალ ადგილას და ნიმუშს ავიღებთ ისეთი ზედაპირიდან, სადაც ასევე ხშირად ხდება ადამიანის ხელი, ეს არის ბანკომატის ღილაკები.
პროცედურა იქნება თითქმის ანალოგიური, როგორც წინა კარების ზედაპირიდან, კარების ახალური ზედაპირიდან ავიღეთ. ჩვენი ექსპერიმენტი გრძელდება. სანამ საბოლოო პასუხს გავიგებთ, მანამდე ექსპერტ ინფექციონისტს ვესაუბრეთ, რომელიც გვიხსნის, რა შეიძლება მოხდეს იმ შემთხვევაში, თუ დადგენილ წესებს არ დავიცავთ. თავისუფლად შეიძლება სომხეთის სცენარიც განვითარდეს და რუსეთის სცენარიც განვითარდეს, არაფრისგან დაზღვეულები არ ვართ. ის ფაქტი, რომ ახლა ერთეული შემთხვევებია ახალი, არანაირად არ იძლევა იმის გარანტიას, რომ უსასრულოდ ასე იქნება. პასუხისმგებლობა ყველა ეტაპზე მაინც არის შესაბამისი სტრუქტურების, რომ მათ სწორად წარმართონ პროცესები, თუმცა თითოეულ ინდივიდზე ძალიან ბევრია დამოკიდებული. გადასასვლელი საბურთალოს ხაზზე. მეტროში როგორც ყოველთვის ბევრი ხალხია. აქ სოციალური დისტანციის დაცვა ფაქტობრივად შეუძლებელია. მარიკა, რა იქნება ჩვენი შემდეგი ობიექტი? ჩვენი შემდეგი ობიექტი არის ლიფტის გამოსაძახებელი ღილაკი, როგორც უკვე აღვნიშნე, ერთ-ერთი ყველაზე ხშირად შეხებადი ზედაპირი არის. და მოდით ავიღოთ ნიმუში და ნახოთ. რამდენი ხანი ჭირდება იმას რომ პასუხი მივიღოთ? 24 საათში არის ანალიზის პასუხი, ნიმუშის პასუხი. 24 საათიც გავიდა და კვლევის პასუხებიც მივიღეთ. შედეგები უარყოფითია, რაც იმას ნიშნავს, რომ იმ ობიექტებზე, საიდანაც ჩვენ ავიღეთ სინჯები, კორონავირუსი არ არის. თუმცა რა თქმა უნდა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ვირუსი გაქრა. როგორც ექსპერტები ამბობენ, მეორე ტალღა ჯერ კიდევ წინაა. 13 ივნისმა და შემდგომმა დღეებმა წინააღმდეგობრივი განცდა და ემოციები დაგვიტოვა. რაც პირველ რიგში ტრაგედიის მასშტაბმა და მომხდარზე ახალგაზრდების რეაქციამ განაპირობა. ეს დღე სამწუხარო ჯერაც ვერ იქცა ქალაქ გეგმარებისა და უსაფრთხოების კუთხით სათანადო დასკვნების გამოტანის წინაპირობად. ამაზე უფრო დეტალურად ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებთ. მაგრამ რაც დანამდვილებით შეგვიძლია უაღრესად პოზიტიურ მოვლენად მივიჩნიოთ, ახალგაზრდების უანგარო ძალისხმევა, რომელიც გაჭირვებაში ჩავარდნილი მოქალაქეებისა და ქალაქის დასახმარებლად მიემართა. ამ დადებით ენერგიას მომდევნო წლებშიც არაერთხელ გრძნობთ და ვიგრძნობთ, მაგრამ მათ ალბათ მაინც ყველაზე კრებსითი და მრავლისმთქმელი სახელი შერჩათ. 13 ივნისის თაობა. დროების ჟურნალისტების თეკლა თარგამაძისა და გიორგი მიქელაძის სიუჟეტში. ივნისის საღამოს ძალიან დამასვალა წვიმამ. ავედი სახლში და მალევე ჩამეძინა. 14 ივნისის დილას კი საერთოდ სხვა რეალობაში გავიღვიძე. არა მხოლოდ მე, მთელმა საქართველომ. თბილისი თავდაყირა იდგა, ეძებდნენ გარდაცვლილ და დაკარგულ ადამიანებს. ზოგი ადამიანი მაგ დროს იგებდა, რომ სახლი აღარ ჰქონდა. ზოოპარკის ცხოველები ქუჩებში დარბოდნენ, გმირთა მოედანზე ბეჰემოტი ბეგის ეირნობდა. კონდიციონერის ყუთზე დათვი ნუცა ეკიდა. მოკლედ რეალობისთვის ზედმეტად მძიმე იყო ის დილა, რომელიც საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული ღამის შემდეგ გათენდა. გარდაცვლილი ადამიანები, უამრავი ოჯახის ტკივილი, განცდილი სიმწარე, დანგრეული სახლები, მოკლული ცხოველები, განადგურებული ძაღლთა თავშესაფარი. სურათი ძალიან შემზარავი იყო, თუმცა უცებ ქუჩები უამრავი ფერით აივსო. ეს ფერები თბილისის შვილები, მოხალისეები იყვნენ. მეც გავერია და აღმოჩნდი მზიურში. მართალია ბევრი ვერაფერი გავაკეთე, თუმცა განვიცადე ის საერთო სურვილი, როგორ გვინდოდა ყველას გვეშველა ჩვენი ქალაქისათვის. ათობით ათასი მოხალისე ქალაქს შეესია და საკუთარი ძალებით ცდილობდა გადაერეცხა ის ტალახი, რამაც ქალაქი თითქმის ჩაყლაპა. ბუნებამ ძალიან გაგვიმეტა, მაგრამ მალე ეს ტალახი გადაირეცხა. 13 ივნისის თაობამ ეს შეძლო. მას შემდეგ კიდევ ბევრი რამე შეძლო და დარწმუნებული ვარ კიდევ ბევრს შეძლებს. არ შემეძლო ერთ ადგილას სახლში გაჩერება და ესე უბრალოდ ჯდომა და ჩავიცვი და ნუ არც ვიცოდი სად მივდიოდი, როგორ მივდიოდი, მაგრამ მოხდა ისე რომ გამოვედი სახლიდან, დავინახე კეთილი ადამიანები, მოხალისეები, რომლებსაც მეც გავყევი, სადაც მივდიოდი. ყველაზე მაგარი ის იყო, რომ
ანუ აქ როდესაც აი ზუსტად ამ ადგილზე ვიდექი და ეგრეთ წოდებული თლიანი მზიურის პარკში იყო ეგრეთ წოდებული ჯაჭვი გაკეთებული, აი მაგალითად ძიმე რაღაცების გადატანაში და შემდგომ, ანუ მთელი მზიური 1000 ადამიანი იყო ჯაჭვის ისე ვთქვათ პრინციპით გაერთიანებული და ანუ ამის მეშვეობით ვეხმარებოდით ერთმანეთს ყველოდან. რაც ყველაზე მაგარი იყო მე რაც დამანახა ესე ვთქვათ იმ კონკრეტულმა შემთხვევამ, ხალხში მეტად გაიზარდა ეს სამოქალაქო პასუხისმგებლობა და უფრო გავიაზრეთ ის რომ ერთად დგომით და გვერდში დგომით უკეთესად ესე ვთქვათ შევცვლით ყველაფერს რა თქმა უნდა უკეთესობისკენ. ძირითადად ხდებოდა მორიგეობის სახით ეს ყველაფერი, იმიტომ რომ იმდენად სიცხეც იყო ნაწილობრივ. თან აქ ისეთი ამბავი იყო, რომ ანტისანიტარია იყო, წყალი იყო ყველგან, ნაგავი და არ ვიცი, ანუ ძალიან მძიმე სურათი იყო აქ რომ მოვედით, მივხვდით რომ აი რაღაცა ძალიან ცუდი მოხდა. ხალხის ერთად დგომა იყო ჩემთვის სასიამოვნოდ გამაოგნებელი, იმიტომ რომ დავინახე 1000-ობით ადამიანი, რომლებიც ერთი საქმისთვის გაერთიანდნენ და არ ქონდა არანაირი ანუ აზრი იმას რომ ვიღაც პატარა იყო, ვიღაც უფროსი იყო, ყველა ერთნაირად ერთად სიმართლე რომ გამომივიდეს, მეც იმის შემდგომ ეს საჯარო დასახმარებელ აქციებში შესაძლოა არ ჩავთვლარ მე, მაგრამ ეს იქნებოდა საპროტესტო აქცია, გვერდში დგომის აქცია, რაიმე მაგალითად რომელიც იმართებოდა რუსთაველზე, ძირითადად ვიყავი ხოლმე, რა თქმა უნდა, თუ მისაღები იყო აღნიშნული პროტესტი და გვერდში დგომა ჩემთვის. ყველას ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ამ ყველაფრისთვის, აი სულ რომ ძალიან ბევრი წელი გავიდეს, ეს ჩემთვის იქნება აი ცხოვრებისეული მაგალითი ესე რომ ვთქვათ, გვერდში დგომის, თანადგომის, ერთად ბრძოლის და ერთად კარგი საქმის კეთების. ჩვენ თაობას რაღაც უფრო მეტი პასუხისმგებლობა გააჩნია სახელმწიფოს მიმართ და რაღაც უფრო მეტი მოქალაქეობრივი პოზიციების დაფიქსირების შესაძლებლობაც აქვს და სურვილიც და ეს სამოქალაქო აქტივობის პირველი ნაბიჯები იყო ალბათ 13 ივნისი, რასაც შემდეგ მოყვა უკვე ძალიან ბევრი სხვა პროცესი და ამ თაობამ ძალიან ბევრ არასწორ პროცესზე საქართველოში თავის პასუხი გასცა. ჩემი თაობის ყველაზე მეტად ჭერდა ჩვენი თაობის, იმიტომ რომ ჩვენ დამოუკიდებელ საქართველოს დაბადებული თაობა ვართ და ამ თაობისთვის ცოტა სხვა ღირებულებები არის ფასეული და ეს თავისუფლება, სახელმწიფოებრიობა, მოქალაქეობრივი გრძნობები ალბათ პირველ ადგილას არის. ხუთი წელი გავიდა, თუმცა ივნისის 13 ისევ ისეთი მტკივნეულია. ერთი ისაა კარგი, რომ ერთად დგომისთვის ტრაგიკული ამბები აღარ გვჭირდება. მზე ისევ გაათხოვს თბილისს და აღარ იწვევს 13-ს. მე რა დამავიწყებს ივნისს? მე რა დამავიწყებს 13-ს? 13 ივნისის ტრაგედიიდან 5 წლის თავზე ახალი მზიური საზეიმო გახსნა გაიმართა. ცერემონიას პრემიერ-მინისტრი გახარია ოჯახით და მერი კახა კალაძე დაესწრო. მზიურის რეაბილიტაცია ევროკავშირის მხარდაჭერით განხორციელდა. სარეკრეაციო ზონის მოწყობაში თითქმის 8 მილიონი ლარის დაფინანსება ბრიუსელიდან მივიღეთ. ეს უდაოდ კარგი ფაქტია. თუ არ გავითვალისწინებთ იმ გარემოებას, რომ ამ ქვეყნის ყველაზე გავლენიანი ადამიანები ერთი ხელით სასიკეთო პროექტებს ამტკიცებენ, მეორეთი კი საკუთარ ბიზნეს ინტერესებს მორგებულ დამაზიანებელ ურბანულ პოლიტიკას აწარმოებენ. მსგავსი მიდგომის ტრაგიკული ფინალი მთელმა მსოფლიომ 2015 წლის 13 ივნისის ღამით იხილა. მაგრამ თუ ასე გავაგრძელებთ ქალაქის მშენებლობას, რომ აი მე ავაშენებ და ჩემს მერე თუ უნდა წყალსაც წაუღიაო, შეიძლება ასეც მოხდეს და წყალმა მართლაც კიდევ არაერთხელ წაგვიღოს რისი მომსწრეს თბილისი არაერთხელ გამختარა. ფარულის საფრთხე დღესაც არაერთ ქუჩას ემუქრება და ამას დამალული მდინარეების შესახებ დროების მიერ მომზადებული სიუჟეტიდან გაიგებთ. როგორია, უფრო სწორედ როგორი არ უნდა იყოს თბილისის ჰიდროცხოვრება დავით თამაზაშვილი, გიორგი ტეტუნაშვილი და ლაშა ჭონქაძე გვიამბობენ. თბილისელი ვარ, ადრიანი და გამგები, უაჩვილი ვითარმზიე, ქუჩებში დაგეკარგები. მეც კი, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ მხოლოდ 30 წლის ვარ, გრძნობ, რომ ქალაქი, რომელთანაც ბევრი რამ მაკავშირებდა, ნელ-ნელა ქრება და ტრანსფორმირდება. აღარ გვაქვს ველოტრეკი პლეხანოვზე, რომელიც ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში აშენდა და ბოლო წლებში გაიყიდა და განადგურდა. იპოდრომის ნახევრადღაა შემორჩენილი. ანუ ის ადგილები, რომლებიც ჩემი იდენტობის ჩამოყალიბებაში მნიშვნელოვან როლს თამაშობდა, დღეს აღარ არსებობს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ იგივენაირ განცდებშია თბილისიც. საუკუნეა უკვე მის ლანდშაფტს ვებრძვით და ვსპობთ. და თუ მის ლანდშაფტს ბოლომდე მოვსპობთ,
ეს მის საბოლოო სიკვდილსაც გამოიწვევს. რამდენი მდინარე მოედინება თბილისში? პირველი ალბათ მტკვარი მოგაგონდათ, მეორე ვერე და თუ ძალიან ჩახედული ხართ, ალბათ ლეხვთახევიც. მაგრამ ძალიან ცოტამ თუ იცის, რომ თბილისში 50-ზე მეტი მდინარე მოედინება. მე-19 საუკუნიდან აი ამგვარი თქვა სამუშაოები, რომლებიც გულისხმობდა კოლექტორებში მიწის ქვეშ მოქცევას აი ამ მდინარეებისას. ეს გრძელდებოდა შემდეგ წლების განმავლობაში, 10 წლების განმავლობაში და დღეს მივიღეთ სურათი, როდესაც პრაქტიკულად ყველა მდინარე სწორედ ესე არის ჩამარხული და ესე გაედინება კოლექტორებში, რომელთა მდგომარეობა ჩვენ არ ვიცით, რომელთა მდგომარეობაც არის შესასწავლი ინდივიდუალურად და არის იმის დიდი ალბათობაც რომ ბევრი ესეთი კოლექტორი არის დაზიანებული. შემდეგ კიდევ უფრო დიდი უბედურება ხდებოდა ამაზე. გარდა იმისა, რომ ესეთი კოლექტორებში მიედინებიან, არ ვიცით ჩვენ მათი მდგომარეობა, მათზე ხდებოდა შემდეგ შენობების დაშენება. ანუ აი ამ ტერიტორიებზე ისე რომ არც ითვალისწინებდნენ რომ მათ ქვეშ გაედინებოდა თქვა მდინარე კოლექტორში მოქცეული ხდებოდა ხოლმე შემდეგ მათზე შენობების მშენებლობა. ეხლა წარმოიდგინეთ კოლექტორის ჩაშლამ მისი ამორტიზებულობიდან გამომდინარე რა შეიძლება გამოიწვიოს შენობებისთვის. ეს არის მდინარე ვარაზისხევი, რომელიც არაფრით არ განსხვავდება იმ სხვა მდინარეებისგან, რომელიც საქართველოში გვხვდება. მასაც ახასიათებს ისეთივე მოვლენები, როგორც არის წყალდიდობები, წყალმოვარდნები და ასე შემდეგ. და აქ განსხვავება ის არის, რომ უკვე ადამიანი არის ჩარეული და ის ბუნებრივი კალაპოტი, რომელიც პასუხისგებელია წყლის გატარებაზე, წყალდიდობებისა და წყალმოვარდნების დროს, უკვე ფაქტობრივად არის შეცვლილი. და დღეს ისეთი სიტუაცია გვაქვს, რომ წყალდიდობისა და წყალმოვარდნის დროს არსებული წყლის მასა უნდა გავიდეს აი ამ მილში, რომელიც ჩადებულია მდინარის კალაპოტში. რამდენად საკმარისია ამ მილის დიამეტრი იმისთვის, რომ აქ შესაძლოა მოვარდნილი წყალი გაატაროს? ამაზე პასუხი დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტს აქვს. მათ გააკეთეს მდინარე ვარაზისხევის წყალმოვარდნის მოდელირება. ამ მილმა წამში 10 ტონამდე წყლის გატარება უნდა შეძლოს, მაგრამ ის რამდენადაა შესაძლებელი, თქვენ დროების მიერ გაკეთებული გრაფიკული მოდელირების მიხედვითაც მიხვდებით. კოლექტორი სრულად ვერ ატარებს მოვარდნილ წყალს. დაჟვანიას ქუჩის დასახლებული არეალი იტბორება. ფრთხილად იყვნენ. იმიტომ რომ ყველა ფრთხილად უნდა იყოს ნებართვის გამცემიც, ის ადამიანი, რომელიც იქ შესახლდება და ის დეველოპერი, რომელიც იქ მშენებლობას იწყებს, იმიტომ რომ ეგრე არ არის ახლა შენობა ააშენე, წავედი და დაინგრევა თუ არა, ამას ჩვენ რაღაცნაირად ყველანაირად ხაზი უნდა გადავუსვათ ესეთ მიდგომებს და ესეთი მიდგომები იყო. იცი რა, ჩემს შემდეგ გინდა ხო წყალსაც წაუღია ყველაფერი, მართლა ეს ხდებოდა, ხო? წყალმა წაიღო მართლა სამწუხაროდ და მსხვერპლი გამოიწვია. თბილისი მდებარეობს ეროზიულ ტექტონიკური წარმოშობის ქვაბულში. ჩვენს ირგვლივ ფერდობებზე ხშირია მეწყერი, ქანების შლა. წყალმოვარდნები ძველადაც ხდებოდა, მაგრამ მაშინ მდინარეებს გააჩნდათ ბუნებრივი ხევები, რაც სტიქიისგან მომდინარე ზიანს ამცირებდა. დღეს ის ძველი ბუნებრივი კალაპოტები ნაყარი მიწით არის ამოვსებული და ხშირად იქ მცხოვრებლებმა ისიც კი არ იციან, რომ მათ გვერდით მდინარე ჩამოდის. ეს კალაპოტი და ეს სივრცე, რომელიც მდინარემ ის ჩამოაყალიბა ისტორიულად, ჩვენ გვინდა რომ მოვაქციოთ აი ამ პატარა მილში, რომლის მასშტაბებიც ერთმანეთისგან განსხვავებულია რადიკალურად. და ეს ასე არ უნდა იყოს, თუ აქ იქნებოდა სათანადო ჰიდროლოგიური დასკვნა, პლუს სათანადო გეოლოგიური შეფასება, რომელიც სალსახად იტყოდა, თუ რა რაოდენობის სივრცე იქნებოდა საჭირო იმისთვის, რომ ამ წყალს, ამ მილში, ამ კალაპოტში მოსულ წყალს გაევლო და მიერთებოდა მტკვარს ისე, რომ სხვა მიმდებარე ტერიტორიები არ დატბორილიყო. ეს დიდი დიღომია. მდინარე წორწორახევი. მთის ფერდობზე, საიდანაც ეს მდინარე დასახლებისკენ მოედინება, ჰიდროლოგ ნიკა წითელაშვილთან ერთად მეწყრული პროცესები შევნიშნეთ.
თუ ის მეწყერი, რომელიც ზემოთ ნაწილში არის, წყალშემოკრებები აუზის ზემო ნაწილში არის, დაიძრა და მას წყლის რმასა დაემატა, ჩვეულებრივ ღვარცოფული პროცესები განვითარდება და შესაძლოა მასშტაბებში განსხვავებული იქნება, შედარებით უფრო ლოკალური იქნება, მაგრამ ფაქტობრივად იგივე ეფექტი ექნება, რაც მდინარე ვერეზე მომხდარი წყალდიდობის დროს იყო. თითქოს არაფერი არ არის, ახლა რა წყალი აქ მოდის და როგორ უნდა შეიწიროს ამან 23 ადამიანის სიცოცხლე რა, მაგრამ სწორედ მაგითომ რომ ძალიან მიუხედავი იყო თავის დროზე, იმიტომ რომ მოსახლეობა ჯერ კიდევ ვერ განვითარდა თუ არ უნდა შეიგნოს ის რომ წყალს ისეთივე მიხედვა უნდა როგორც ჰაერს, როგორც მიწას. მდინარე ორხევი, დიღმის წყალი, კრწანისის ხევი, გლდანულა, ნაგავი და კანალიზაცია. ყველა ეს მდინარე ჩაედინება მტკვარში. ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებდა მტკვარი ქალაქის ცხოვრებაში. სატრანსპორტო თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ ტივებით გადაადგილებოდნენ შეშის მომარაგება, შეშით მომარაგება ხდებოდა ბორჯომის ხეობიდან მტკვრის მეშვეობით, თევზს იჭერდნენ, იყო თავდაცვის ზღუდე. შესაბამისად, ჩვეულებრივი მონაწილე იყო საქალაქო ცხოვრების და მაფორმირებული ბელი ფაქტორია, როგორც არქიტექტურული თვალსაზრისით, ასევე ქალაქი ეკმარების თვალსაზრისით. მაგრამ საბჭოთა დროს დაიწყო ეგრეთ წოდებული კამპანია მტკვრის ბეტონის არტახებში მოქცევის. და აი ამ კამპანიის ერთი მხრივ ხო უფრო ცივილიზებული სახე აქვს ახლა მდინარეს, რომელსაც აქვს ორივე მხარეს ბეტონის სანაპიროები, მაგრამ ამან ერთი ძალიან ცუდი რამ გააკეთა. თანდათან მტკვარი აბსოლუტურად გაეთიშა ქალაქს. ქალაქს არა მარტო მტკვარი გაეთიშა. თბილისის ცხოვრებიდან გათიშულია მთელი ჰიდროქსელი. იმ ათეულობით მდინარიდან, რომელიც დედაქალაქში ჩამოედინება, რუკაზე თითქმის ვერცერც იპოვით. და არა თუ რუკაზე, არამედ მათი პონა ფიზიკურადაც უკვე წარმოუდგენელი ხდება. ასე მოულოდნელად და დიდი წვალებით მივაგენით მდინარე ხევძმარს გლდანში. თრიალეთის ქედიდან ჩამომავალ კრწანისის ხევს, დიღმულას. თბილისის გენგეგმის ავტორების რეკომენდაცია მერიისადმი ასეთია. ჩვენ უნდა მივიღოთ მცირე მდინარე, გახსნილი მცირე მდინარეები მონაკვეთებში, რომ ისევე ვისიამოვნოთ, როგორც დღეს ჩვენ ვთქვათ, ვიღებთ სიამოვნებას ლეფთახევის გახსნილი სივრციდან, ხო? აი ესეთივე ძალიან კარგი ზონები უნდა მივიღოთ და არეალები ქალაქის სხვადასხვა ტერიტორიაზე. მაგრამ რა მივიღეთ დიღმის ჭალაში? ნაცვლად გახსნილი მწვანე სივრცისა. ეს არის ჯოჯოხეთი. აი ეს არის ზუსტად სიველური, რომ ვერანაირი დასკვნა ვერ გამოგვაქვს. და რომ იპრანჭებოდა კალაძე დადიოდა ამ პარკს გავაკეთებ, იმ პარკს გავაკეთებ, გავამწვანებ, გამოვამწვანებ. დიღმის ჭალები, სხვათა შორის გენერალურ გეგმაზე მომუშავე ჯგუფის და გენგეგმაშიც არის ეს გაწერილი, რომ აუცილებელია საქალაქო პარკების მშენებლობა და ერთ-ერთი მათგანი არის ეს 11 მილიონზე მეტი ჯდება ამ პროექტის განხორციელება. პარკი კი არა გავერანდა და გადახნულია და გაუბედურებულია იქაურო. 21 საუკუნის ქართული ურბანული ფილოსოფია კი ასეთია. 90-იანი წლებიდან მოყოლებული კორუფცია არის ქალაქ მაფორმირებელიც და ქალაქ განმავითარებელის თუ ეს განვითარება არის. რა კორუფცია ყველა ცდილობს ფული გააკეთოს ქალაქს და ქალაქს უყურებენ არა როგორც რაღაცა სასიამოვნო ჯანსაღ არა მოხერხებულ სივრცეს ადამიანისთვის. სადაც ადამიანმა თავის შესაძლებლობები უნდა განავითაროს, იმუშაოს, დაისვენოს იმავდროულად. არა, ასე არ უყურებენ. ქალაქს უყურებენ როგორც მაყუთის დაზგას. აი ვინ მეტ მაყუთს დააწერინებს, რომ მოდი ძმაო კორპუსი ჩამადგმევინ. და მანამ სანამ თბილისის მთავრობას და მოსახლეობას ამ ურბანული ფილოსოფიით გააგრძელებენ ცხოვრებას, გვეყოლება ათეულობით პატიმარი მდინარე, რომლებიც არავინ იცის, რომელთვეს შეგვახსენებენ, რომ ისინიც აქ არიან, თბილისის მიწისქვეშეთში გამოკეტილნი. საქართველოს მოქალაქეებმა სამუშაო ადგილები არა მხოლოდ საქართველოში, არამედ თურქეთშიც დაკარგეს. ყოველ შემთხვევაში, ახლა ასეთი მოცემულობაა. თურქეთის პლანტაციებში ქართველები სენეგალელებმა, ავღანელებმა და უზბეკებმა ჩაანაცვლეს. ხელისუფლება ყველაფერს კორონას აბრალებს და საერთოდ არ ახსოვთ ის, რასაც დაპირდნენ მოქალაქეებს 2012 წელს. 8 წლის წინანდელ ზვინჩივის უახლესი დაპირებების შესრულებაც არავის სურს. რა ქნან ადამიანებმა? ბათუმში აქციაც კი გამართეს თურქეთის და შემოსავლის გარეშე დარჩენილებმა. კომპენსაციას სახელმწიფოსგან დახმარებას მოითხოვდნენ. სუბსიდირებით შორს ვერ წავალთ, ვერც ამხელა სოციალურ დატვირთვას გაუძლებს ბიუჯეტი.
გამოსავალი უბრალოდ დაპირებების შესრულებაა. ახლა რომ ის ქარხნები გუგუნებდეს, რომელიც ივანიშვილმა წინა საარჩევნოდ ამ მომრჩევლებს ოცნებებში აუშენა, თურქეთში წასვლა არ წასვლის ამბავი არც არავის გაახსენდებოდა. გასულ კვირას დროების გადამღები ჯგუფი თორნიკე კვერანჩხელაძისა და ნიკოლოზ პატარაია შემადგენლობით გურიაში სოფელ ნასაკირალს სტუმრობდნენ. ამ სოფლიდან თითქმის ყველა თურქეთში მუშაობს. შესაბამისად, თითქმის ყველა შემოსავლის გარეშეა დარჩენილი. შენ ქვეყანაში რომ არაფერი გამოგდის, პასპორტს იღებ, გაჭირვებას სარფში მიხავხარ, გადადიხარ საზღვარზე და უკეთესი მომავლის, უკეთესი შემოსავლის და უკეთესი ცხოვრების იმედად შრომობ. შრომობ თურქეთში, რადგან შენ ქვეყანაში არაფერი გამოგდის. ასე იყო კორონამდე. ახლა სარფი ცარიელია. ისევე როგორც ჯიბეები საქართველოს იმ მოქალაქეების, რომლებიც მეზობელ ქვეყანაში თავის გადასარჩენად გადადიოდნენ და გადმოდიოდნენ. ამ შენობაში 7 ადამიანი ცხოვრობს. არა, კი არ ცხოვრობს, 7 ადამიანს თავი გააქვს. ბერიძეების ოჯახში თითქმის ყოველი დღე ერთმანეთს გავს. ეს არის მუდმივი ბრძოლა, წვალება, ბრძოლა უკეთესი ყოფისთვის. რთულია, ძალიან რთული. ჩემი პასპორტი შვილო და აქ რამდენჯერ ვარ 10 წლის განმავლობაში დავდიოდი მე მაგ. რომ მეტი საარსებო რომ არაფერი არ გქონდა, ეს იყო ჩემი შემოსავალი, შვილთან ერთად დავდიოდი. გქონდა ცოტა საჭმელის ფული. მერე თურქეთი აქ ვეგზალა. იქ ვეღარ წაველით. ყველა უმუშევარი ვიყავით, შვილიც, რძალიც, მეც. ამან ძალიან გაგვიჭირვა, მართლაც გაგვიჭირვა, მართლაც. საარსებო წყარო რომ ძლივობით გაგქონდა თავი. მერე ეს ბავშვი გაგვიჩნდა. ამის აღწერაზე და ორსულობაზე ძალიან დიდი პრობლემები გავიარეთ კიდე. იმის მერე დაგვინიშნეს სოციალური ერთი წვალებით, ერთი ვაივაგლახით, რამდენი შემოწმება გავიარეთ ვინიც. ბერიძეების ოჯახში ჩვილია და ახლა პრიორიტეტი სწორედ მისი გამოკვება და მისი ჯანმრთელობაა. სარფის საზღვარი და შესაბამისად შემოსავლის წყარო ბერიძეებს კორონამ გადაუკეტა. ბერიძეები სახლში დარჩნენ კორონას და გაჭირვების დასრულების იმედად. სოფელ ნასაკირალში გაჭირვება ბერიძეების ექსკლუზივი არ არის. აქ კამერა რომელ მხარესაც არ უნდა მიაბრუნო აღმოაჩენ, რომ სარფის საზღვარი თითქმის ყველას აქვს გადაკვეთილი. აქ ყველა თურქეთში. ეს ქალიან კაციანა ყველა თურქეთში. კაცი ყველა თურქეთში. აქ მის დროს ხომ ბანი დაცილება. ნახავს ტარიკებსიო. წლის ბაღნები და არავის არ უხარია თურქეთში რთულ პირობებში მუშაობა, მაგრამ გამოსავალი არ არის. უпростоრად შემოსავალი არ არის და ამიტომ არ არის არც გამოსავალი. არავინ პატრონი არ ხავს რა. არჩევნებზე მოურიან, მათ საქმეს გაიკეთებენ, წევდნენ ვინმე მომკითხველი აღარ იქნება. პირველი პრობლემა გვაქვს ძმა უბანში წყალი. მეორე პრობლემა გზა გვაქვს ძმა და მესამე პრობლემა უბანში არის ძალიან ბევრი გაჭირვებული. და ჩვენ დავურეკეთ მერს, კონსტანტინე შარაშენიძეს. ბატონო კოტე, მომისმინეთ, ჩვენ პირველი რამიდან გაწუხებთ. ბატონო კოტე, რას არჩევნები ჩატარდა და აი ხალხი გევიდა ხო? არავინ პატრონი არ მოსულა აქ. ბატონო კოტე, პირველში ჩვენ ვითხოვთ წყალს. წყალი არ აგვაქვს რა. როდის აბა? როდის? წყალი გზა და ვაფშე დიდი ბატონო კოტე. წყალი გჭირდება და გზა გჭირდება ბატონო კოტე. რაც ხა გზა არის გაფუჭა. რაც გზა არის ხო ის კათიშა ხო? კათიშა ბატონო კოტე. გამომწევაში გამოდი რა, ჩემი საცხოვრებელი ადგილი როგორ გაჭირებაში ვარ და რა ვიცი აბა. ამ ჭიშკარში შესვლის დროს ერთი ამბავი გამახსენდა. გურულს სოციალური მუშაკი რომ ეკითხება, შემოსავალი რა გაქვს? რა მაქვს ძამა და ჭიშკარიო? გიამელაძე 5 წელია ცდილობს სახლის აშენებას. თურქეთში ნაშოვნი ფულით ოცნება თითქმის აისრულა. მის ძველ სახლს დიდი დღე არ აქვს. იატაკი ისეთივე დახრეტილია, როგორც წინა საარჩევნო დაპირებები. ფეხს ვერ და დამინული ველივით არის. უნდა შეარჩიო ადგილი ოთახში, შეიძლება დააბიჯო ფეხი, რომ არ ჩავარდეს უბრალოდ. სახლი ისევე ინგრევა, როგორც წარმოდგენები ხელისუფლებაზე.
ნასაკირალში ამ უბანს ადგილობრივები ხშირად მე-13 რაიონად მოიხსენიებენ. არ აქვთ წყალი, არ აქვთ გზა, რაც აქვთ ბანკის ვალი და გაჭირვება. მოდის საღამო 7 საათზე, 1 საათი ბაქ წყალი, 1 საათის განმავლობაში იკეთება წყალი, მოდის მეორე დღეს იდო იმ დროს. გია მელაძეს რომ ქუდზე აწერია, ზუსტად ეს ინგლისური სიტყვა მომივიდა თავში ნასაკირალის გაჭირვება რომ ვნახე. ბატონებო, ამ წყალს გატანთ თქვენ ბატონ მერისთან და ბატონ გუბერნატორთან. შეამოწმონ რა, აი წყალი თუ დეირლება და მისაღებელია, კი ბატონო. ზამნილის გადასაცემად ოზურგეთში ადმინისტრაციულ შენობას მივადებით. საკეთილია? მერი სადა? აქ არის? ხო და პრესამსახური არ პასუხობს და აქ არის? კარი ჩაკეტილია. არადა ჩვენ მისვლამდე ღია იყო. კონსტანტინე შარაშენიძეს დღეს რომ ოზურგეთის მერი ხმია, სწორედ ნასაკირალელების დამსახურება. შარაშენიძე მერი ნასაკირალის ხმებით გახდა. თქვენ შეგიშვებენ ხაჭაპურით? მე მგონი კოდია ეგ და მაგით უნდა მოსულიყავი მეც. მოქალაქეებიც ვეღარ იღებდნენ სერვისებს. ამიტომ მათთვის ხელი რომ არ შეგვეშალა, გუშინდელი წყლით სავსე ბოთლები სადაც მოვახერხეთ იქ დავტოვეთ. არ გპასუხობენ. არ გხვდებიან და კარს არ გვიღებენ. ეს გზავნილი რომელიც ნასაკირალიდან, პირველი უბნიდან, მე-13 რაიონიდან, როგორც ადგილობრივები მოიხსენიებენ ხოლმე ხშირად, ეს გზავნილი უნდა დაუტოვოთ აუცილებლად მერს. აი ფანჯარაზე. აი აქ გიტოვებთ წყალს და გადაეცით, კარგით? გამარჯობა. გუბერნატორი არის ადგილზე თუ იცით? არ იცით? სულზე მოუსწრო ყველას ამ პანდემიამ. კარი ჩაკეტეს. შენობაში შემოსვლის დროს მოქალაქე ვალდებულია თან იქონიოს პირბადე. პირბადეს გავიკეთებ, ოღონდ კარი გამიღონ. ესეც მეორე ბოთლი და მეორე გზავნილი მოკლედ, რომელიც უნდა გადამეცა გუბერნატორისთვის, გურიის გუბერნატორისთვის, მაგრამ ეს კარიც დახურულია, ალბათ იტყვიან რომ პანდემიის გამო ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ წერია გარკვევით რომ შენობაში შემოსვლის დროს მოქალაქე ვალდებულია თან იქონიოს პირბადე. გავიკეთებ პირბადეს, უბრალოდ კარი გააყო, მაგრამ არავის არ უნდა კარის გაღება. ეს მეორე გზავნილი მოკლედ გურიის გუბერნატორს. ადგილობრივებმა ნასაკირალელებმა თხოვეს რომ გადმომეცა ეს და უბრალოდ რომ გამომართვათ, რომ პირობა შევასრულო, რაც უთხარი ამ ადამიანებს, რომ გადმოგცემდით. შეგიძლიათ გადაიღოთ, დატოვოთ წყალი? კარგით. ნეიტრალურში. ნეიტრალურში. აი, მოდით აქ დავტოვებ. ნასაკირალში 640 კომლი ცხოვრობს, ანუ საკმაოდ დიდი სოფელია. ამიტომ წინასაარჩევნოდ პოლიტიკოსებს მათი გულის მოგება ისევ მოუნდებათ. მაგრამ ადგილობრივებს ახსოვთ, რომ გაგანია კორონას დროს ხელებს ეკონომიურად იბანდნენ, საჭმელსაც ეკონომიურად ყიდულობდნენ. ამიტომ პოლიტიკოსები ან დაპირებების შესრულება ისწავლეთ, ან გია მელაძის ქუდს კარგად დააგვირდით. ქვეყნის სოფლებისა თუ სხვა დასახლებული პუნქტების პრობლემები ჩვენი ქვეყნის მდგომარეობიდან გამომდინარეობს. ჩვენი შემდეგი სიუჟეტი გაცილებით უფრო გლობალურ სივრცეს და პრობლემატიკას მოიცავს და უნებრივია ის ამხრივად საინტერესოა. რა გავლენას მოახდენ საქართველოზე? კარგავს თუ არა საქართველოს უნიკალურ შანსს ევრაზიის კონტინენტზე ახალი წესრიგის ჩამოყალიბების შემდეგ ისტორიის ნათელ მხარეს აღმოჩნდეს და კიდევ ერთხელ არ გაუშვეს ხელიდან შესაძლებლობა, ისევე როგორც ის საბჭოთა კავშირის დანგრევისთანავე ერთხელ უკვე დავკარგეთ. თავისუფალ სამყაროს მიერთებული ქვეყნების რიცხვში საქართველოს მაშინ მრავალი მიზეზის გამო ვერ მოხვდა. დღეს კი რეგიონში ახალი ენერგეტიკული და პოლიტიკური წესრიგის კონტურები იკვეთება. რუსული ენერგოიმპერიას სუსტდება და დასავლეთის ინტერესი შავ ზღვაზე გადმოდის. აქვს თუ არა თბილის ჩამოყალიბებული სტრატეგია და ხედავს თუ არა საერთოდ საკუთარ ადგილს ახალი წესრიგის პირობებში. ფორმულას ვაშინგტონის ბიუროს ხელმძღვანელმა დავით ნიკურაძემ ყველა იმ მნიშვნელოვან ახალ გარემოებას მოუყარა თავი, ერთიან კონტექსტში მოათავსა და მცოდნე ადამიანების მოსაზრებებით გააჯერა, რომელთა გათვალისწინებაც საქართველოს ახლანდელ და მომავალ ხელისუფლებას მართებს, რომ ენერგოიმპერიის აღსასრულის მომენტში საქართველოს კვლავ ვერ იხერიროს და პირიქით არ დავზარალდეთ.
2019 წლის დეკემბერში შეერთებულმა შტატებმა გადადგა ნაბიჯი, რომელმაც ევროპის კონტინენტზე 10 წლეულების მანძილზე გამეფებული ენერგეტიკული წესრიგის რღვევა გააგრძელა. კონგრესში დამტკიცებულმა სანქციებმა შეაჩერა მასშტაბური ენერგეტიკული პროექტი ჩრდილოეთ ნაკადი 2, რომელსაც რუსული ბუნებრივი აირი ბალტიის ზღვის გავლით გერმანიამდე უნდა მიეტანა. ამერიკული სანქციების შეშით კომპანიები პროექტს ჩამოშორდნენ და 10 მილიარდიანი გასცადენის მშენებლობა მოსკოვს შუაგზაზე მიუტოვეს. საბოლოო სიტყვა მაინც გერმანელებზე იყო დამოკიდებული. თუმცა პრაგმატულმა მერკელმა იმის მიუხედავად, რომ ურთიერთობა ტრამპის ადმინისტრაციასთან გაციებული აქვს, გასცადენის პროექტს ზურგი შეაქცია. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით მაინც. ჩემი აზრით გერმანიამ გადააფასა ის ასე ვთქვათ ბენეფიტი და ის ზარალი, რომელიც შეუძლია მათ შორის პოლიტიკური, რომელიც შეიძლება ჩრდილოეთ ნაკად 2-მა მოუტანოს, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ბერლინსა და ვაშინგტონს შორის ურთიერთობები ალბათ ყველაზე დაბალ ნიშნულზეა გასული რამოდენიმე 10 წლეულის განმავლობაში, აქ მაინც გადაწონა, ჩემი აზრით, პრაგმატულმა ინტერესმა. ჩრდილოეთ ნაკადი 2-ის შეჩერება ვაშინგტონის პოლიტიკურ და ეკონომიკურ ინტერესებში შედიოდა. შეერთებულ შტატებს საშუალება მიეცემა კიდევ უფრო მეტი საკუთარი თხევადი გაზი შეიტანოს ევროპაში. ხელი შეუწყოს უკრაინას, რომელიც ჩრდილოეთ ნაკადი 2-ის პროექტით თამაშგარე მდგომარეობაში რჩებოდა და საბოლოო ჯამში შეუსუსტოს ევროპაში გავლენა მოსკოვს, რომლისთვისაც ენერგორესურსები პოლიტიკური ზემოქმედების იარაღია. გასცადენის პროექტის შეჩერება საშუალოვადიანი პერსპექტივით უარყოფითად იმოქმედებდა მოსკოვზე, თუმცა იმ პერიოდში, როდესაც კონგრესის ორივე პალატა სანქციების კანონს ამტკიცებდა, ალბათ ვერც ამერიკა, ვერც ევროპა და ვერც რუსეთი წარმოიდგენდა იმ ვითარებას, რომელიც ორ თვეში ევრაზიაში არსებულ ენერგეტიკულ წესრიგს პრაქტიკულად თავდაყირად ააყენებდა. COVID-19 პანდემიამ მთელს კონტინენტზე გააჩერა ბიზნესები, ჩაკეტა საზღვრები, შეარყია ტურიზმი და სამოქალაქო ავიაცია. მიწაზე დასვა ევროპული ავიახაზების ასობით საჰაერო ხომალდი. დაფლილ დღეებში უპრეცედენტოდ შემცირდა ევროპაში ენერგორესურსების მოხმარება და დავარდა ენერგოპროდუქტების ფასები, რაც რუსეთის ეკონომიკას და შესაბამისად მის ამბიციებს აცოცხლებდა. რუსეთს ეს არის ძალიან პრობლემატური, მათი ბიუჯეტი გათვლილია $55 თუ არ მეშლება ნავთობის ფასზე და როდესაც რუსეთის ხელმწიფე ვერ აძლევს ხალხს პურს, მას ის თავაზობს მას სანახაობას, არც თუ ისე კარგი საყურებელით, ანუ ომით. ერთის მხრივ კარგია ნავთობის ფასი რო ეცემა და რუსეთში რო პრობლემებია, მაგრამ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ რუსეთში პრობლემები გარკვეულწილად რისკის ქვეშ აღენებს იმ ქვეყნებს, რომლებსაც რუსეთი მოიაზრებს საკუთარ ორბიტაზე ან საკუთარი გავლენის სფეროში. ექსპერტები განმარტავენ, რომ მოსკოვი ძალის დემონსტრირებას ორ შემთხვევაში ახდენს, როდესაც ენერგოპროდუქტებზე ფასი მაღალია და მისი ეკონომიკა იზრდება. მეორე შემთხვევა კი პირდაპირ უკავშირდება რუსეთის კორუმპირებული და კლეპტოკრატიული რეჟიმის სასიცოცხლო ინტერესებზე ფინანსურ დარტყმას და იწვევს მის აგრესიას თუნდაც მძიმე ეკონომიკურ ვითარებაში. პუტინის ადმინისტრაციას დასავლეთის პირდაპირი პროვოცირების რესურსი დღეს არ აქვს. ის ვერც ალიანსის ქოლგის ქვეშ მოქცეულ ბალტიის ტრიოს შეუქმნის სერიოზულ პრობლემებს. ახლო აღმოსავლეთში კი გადასახდელი ფასი მაღალია. თუმცა რეგიონში რჩება შედარებით დაუცველი მხარე საქართველოს, მოლდოვის და უკრაინის სახით, სადაც მოსკოვის მიერ დასავლური ინტერესების პროვოცირება უკვე ჩადებული ნაღმების საშუალებით ადვილი და შედარებით იაფია. შესაძლოა ეს არ იყოს პირდაპირი სამხედრო ოპერაცია, თუმცა არსებობს ჰიბრიდული ომის სხვა მექანიზმები და მათი უფრო მეტად გააქტიურების ალბათობა მაღალია. ეს საფრთხეები დაინახა სალომე ზურაბიშვილმა და წინ წამოწია გამოცემა Financial Times-თან საუბრის დროს. საქართველოს პრეზიდენტმა გააფრთხილა, რომ კორონავირუსის გავრცელების შეჩერებისთვის რუსეთის ბრძოლა და ნავთობზე ფასების ვარდნით გაღრმავებული ეკონომიკური კრიზისი იწვევს კრემლის ახალი აგრესიის რისკის სტიმულირებას მის საზღვრებს გარეთ. პანდემიის და ნავთობის კრიზისმა და პოლიტიკურმა ვითარებამ ამ ყველაფერმა შესაძლოა წაახალისოს რუსეთი უფრო მეტი აგრესიისკენ, რათა მოგება გარედან მიიღოს. როგორც საქართველოს პრეზიდენტმა შემიძლია გამოთქვა იმედი, რომ ამ შემთხვევაში ეს არ მოხდება და იქნებ კრიზისმა დაანახოს რუსეთის მთავრობას სხვა გზით მიუდგნენ პრობლემების მოგვარებას. იყო თუ არა სალომე ზურაბიშვილის პოზიცია სინქრონიზებული ქართული ოცნების მთავრობის ხედვასთან რთული სათქმელია. ფაქტია, ზურაბიშვილის განცხადებებს ადმინისტრაციის მხრიდან გავრცობა არ მოჰყოლია.
ზოგიერთი ექსპერტი პირად საუბარში იმასაც ამბობს, რომ ზურაბიშვილმა შესაძლოა რუსების პოზიციაც გააჟღერა, რომლებიც წინასწარ ცდილობენ დასავლეთის გაფრთხილებას მოსალოდნელ შედეგებზე. ამერიკის სახელმწიფო მდივნის ყოფილი თანაშემწე დევიდ კრეიმერი შიშობს, რომ საფრთხე რეალურია და საქართველოს მთავრობა მოსკოვიდან წამოსული სხვადასხვა სცენარისთვის უნდა იყოს მზად. საქართველოში შემოდგომაზე კრიტიკულად მნიშვნელოვანი საპარლამენტო არჩევნებია დაგეგმილი. ყველა ქართველი რუსული დეზინფორმაციის კამპანიისთვის და ჩარევისთვის უნდა იყოს მზად. რუსეთს სურს პრობლემების შექმნა. იქნება ეს საქართველო, უკრაინა, ბელორუსი თუ შეერთებული შტატები. არ ვფიქრობ, რომ პუტინის საშინაო პრობლემები, მათ შორის ნავთობზე ფასის შემცირება, რუსულ საფრთხეს შეასუსტებს. ეს საშიშროება გაგრძელდება და კიდევ უფრო გაიზრდება. ბევრი რამ დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ ჩატარდება კენჭისხრა 1 ივლისს ბატონი პუტინისთვის საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით. თუ ეს მისთვის სასურველად არ წარიმართა, საქართველო უფრო მეტ ჩარევებს უნდა ელოდოს. მთავრობა სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად უდავოდ უნდა იყოს მზად მოსკოვიდან წამოსული სხვადასხვა სცენარისთვის. ექსპერტების აზრით, ქართულ მხარეს ასევე უნდა ჰქონდეს გათვლილი გრძელვადიანი სტრატეგია, თუ სადაპირებს ადგილის დაკავებას პანდემიის და სხვა ბოლოდროინდელი მოვლენების მიერ შეცვლილი ენერგეტიკული და სავარაუდოდ პოლიტიკური წესრიგის პირობებში. შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობა გაფორმებულია, თუმცა დასავლეთშიც და საქართველოშიც დიდი ხანია ხედავენ, რომ თბილისი ნაცვლად იმისა სწრაფად მოქმედებდეს მისი გამძლეობის და უსაფრთხოების დასაცავად პერაგვარებს საბაზისო დემოკრატიულ პრობლემებსაც კი. იმის ნაცვლად, რომ შენდებოდეს საქართველოს და შავი ზღვის უსაფრთხოებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტი და სხვა საჭირო ინფრასტრუქტურა, რამაც ქვეყანას უნდა შეუნარჩუნოს ადგილი ევროპელი და ამერიკელი მეგობრების უსაფრთხოების დღის წესრიგში, დასავლელ პარტნიორებთან საუბრის თემა ისევ დემოკრატიის პრობლემებია. დაწყებული სასამართლოს დამოუკიდებლობით და გამოხატვის თავისუფლებით პოლიტიკური პატიმრების ჩათვლით. კარგავს თუ არა საქართველო უნიკალურ შესაძლებლობას დარჩეს ამ ვითარებაში თავისუფალი სამყაროს მხარეს. საქართველოს ჭირდება ახალი გრანდ სტრატეჯია, იმიტომ რომ იწვება მსოფლიო რეალურად და ეს დაიწყო 2008 წელს საქართველოში რუსეთის შემოჭრით. 8 წელი დაჭირდა დემოკრატიულ სამყაროს 2016 წლამდე, რომ რუსეთი პარტნიორობიდან ღიად დეკლარირებულად ტრად გამოეცხადებინათ. რუსეთის ამოცანაც უკვე გაცხადდა ბოლომდე, რომ პოსტ-ცივიომისეულ მსოფლიო წესრიგს არ ღვევს და შეუყერა კიდევაც წყალი და დღეს მიდის ახალი მსოფლიო წესრიგის შექმნა. ახალი მსოფლიო წესრიგის შექმნაც ბუნებრივია გაავლებს ისტორიის გამყოფ ხაზს, ისტორიის ნათელ და ბნელ ხარეს შორის. ჩვენთვის სწორედ ეს ამოცანა დგას დღეს, სად აღმოჩნდები და ვართ ამ გზასაყარზე. ამ გზასაყარზე ბუნებრივია პირველი მთავარი არის სწორედ ამ დემოკრატიული ფასეულობებისადმი ერთგულება, იმისთვის რომ ჩვენ ისტორიის სწორ ხარეს დავჭერთ. ბეცი პოლიტიკა იყო ქართული ოცნების მხრიდან, როდესაც მათ მოახერხეს იმდენი, რომ რუსეთის ბაზარზე საქართველოს ეკონომიკის დამოკიდებულება ამ თავიანთი რიტორიკითა და ამ პოლიტიკით გაზარდეს. საქართველოს ერთ-ერთი მთავარი ესეთ კოზირი უნდა იყოს კარგი ინფრასტრუქტურა, კრიტიკული ინფრასტრუქტურის სიძლიერე. რუსეთი დღეს ბუნებრივი აირის მთავარი მომწოდებელი თურქეთისთვისაც აღარ არის. გასადენებით შემოტანილი 1,87 მილიონი კუბური მეტრი აირის უდიდესი წილი უკვე აზერბაიჯანზე მოდის და მან რუსეთი და ირანი უკან ჩამოიტოვა. თხევადი გაზის იმპორტი კი ანკარამ 300%-ით გაზარდა. თურქეთში რუსული გაზის იმპორტის 72%-ით შემცირება დამაფიქრებელი სიგნალია და ხაზს უსვამს არა მხოლოდ რეგიონის კომერციულ ბაზარზე მისი წილის, არამედ მისი გეოპოლიტიკური გავლენის ბერკეტების შესუსტებასაც. სპეციალისტები მოუწოდებენ საქართველოს მთავრობას იფიქროს ახალი ენერგეტიკული სტრატეგიის მომზადებაზე, რაც შესაძლოა ამერიკული გაზის მიღებასაც გულისხმობდეს. ააშენოს ინფრასტრუქტურა, საცავი და გამათხევადებელი, როგორც ეს ლიეტუვამ და აღმოსავლეთ ევროპის სხვა სახელმწიფოებმა გააკეთეს, რაც დამატებით უსაფრთხოებას შეუქმნის საქართველოს. ახალ წესრიგში ქვეყნის ადგილი მათი თქმით მთავრობის სწორ ხედვაზე და სწორ ნაბიჯებზეა დამოკიდებული, თუმცა არც ერთის და არც მეორის ნიშანი დღეს საქართველოში არ ჩანს. ვერ ვიტყვით, რომ დავით ნიკურაძის დასკვნა ოპტიმისტური იყო. თქვენ ალბათ ხშირად გსმენიათ, რომ ევროკავშირი საქართველოს მორიგ დახმარებას უწევს ან რეკომენდაციებს აძლევს. წლების მანძილზე სიტყვები ჩვენთვის თითქოს პოლიტიკურ რუტინად იქცა. თუმცა იშვიათად დავფიქრებული ვართ, რა დგას ამ პროცესებს მიღმა. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენიდან თითქმის საუკუნის მესამედი გავიდა და ახლა რითაც თავის მოწონება შეგვიძლია არის განვითარებულ ევროპულ ქვეყნებთან მსგავსება სხვადასხვა სფეროში.
ჩვენს წარმატებაში ქვეყნის დასავლელი პარტნიორების დამსახურება დიდია. ევროკავშირი საქართველოს უმსხვილესი დონორია. სხვადასხვა სექტორში მიმდინარე 160-ზე მეტი აქტიური პროექტით, რომლებიც ეკონომიკური განვითარების, განათლების, გარემოს დაცვის, მმართველობის, ენერგეტიკისა და კულტურის მხარდაჭერისკენაა მიმართული. ამ საქმეში თავისი წვლილი შეაქვს დიპლომატ კარლ ჰარცელს, რომელიც საქართველოში ევროკავშირს წარმოადგენს. ის 8 მარტის პოლიტიკური შეთანხმების ერთ-ერთი მთავარი მოდერატორიც იყო. დროების გადამღებმა ჯგუფმა დიპლომატთან მთელი დღე გაატარა და ახლა მის არაფორმალურ პროფილს გაგაცნობთ. დროების შემდეგ კი ევროკავშირის ელჩთან ვრცელ ექსკლუზიურ ინტერვიუს შემოგთავაზებთ. ორი წლის წინ მომიწია როტაცია ევროკავშირის ელჩის პოზიციაზე. ამ შემთხვევაში გვაქვს შესაძლებლობა 6 პოზიციაზე შევიტანოთ განაცხადი. მე მხოლოდ ერთზე შევიტანე და ეს იყო საქართველო. ეს იყო გასაოცარი წელიწადნახევარი, რომელიც ჩვენ აქ გავატარეთ. ჩვენ ძალიან გვიყვარს ეს ულამაზესი ქვეყანა და განსაკუთრებით გვიყვარს ქართველი ხალხი. The thing is that to be frank, I didn't know too much about. საქმე იმაშია, რომ საქართველოს შესახებ ბევრი არაფერი ვიცოდი, მაგრამ მქონდა გრძნობა. სანამ აქ ჩამოვიდოდი, ჰავიერ სოლანას მრჩეველი ვიყავი. ვიყავი კეტრინ ეშტონის უმაღლესი წარმომადგენელი და ასევე მუშაობდი პრეზიდენტ ტუსკთან. So we really love it here. ჩვენ ძალიან მოგწონს აქ. ერთადერთი ვინც გვენატრება ჩვენი შვილებია. ისინი შვედეთსა და ირლანდიაში ცხოვრობენ. But they have visited us. სტუმრობენ ხოლმე და მათაც ძალიან მოსწონთ საქართველო. ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ, რომ შეგვიძლია თბილისიდან გასვლა. ჩვენ ბევრ რეგიონში ევროპის დღეებს მართავთ და ხვდებით ბევრ ადამიანს. ჩემი აზრით, ამ ქვეყნის ნამდვილი განძი ადამიანებია. მათი სტუმართ მასპინძლობა, კეთილგანწყობა, რომელსაც ამდენი ადამიანისგან ვგრძნობთ. ქართველები ძალიან მეგობრულები არიან, განსაკუთრებით თუ ხედავენ, რომ ცდილობ რამდენიმე ქართული სიტყვა ისწავლო, ყოველთვის გიღიმიან. ახლა გაჩვენებთ ევროკავშირის დელეგაციის ახალ შენობას. ის ჯერ კიდევ ბოლომდე მზად არ არის. ვიმედოვნებდით, რომ ამ გაზაფხულზე ინაუგურაცია შედგებოდა. თუმცა შექმნილმა ვითარებამ ცოტა შეგვაფერხა, მაგრამ ახლა თქვენთან ერთად შევიპარებით და ვნახავთ რა ხდება შიგნით. So here we have some new indoor decoration. ეს ახალი დეკორაციებია. თითო სიმბოლო ევროკავშირის 27-ვე წევრი ქვეყნიდან. ვიწყებთ სტოკჰოლმის ქალაქის მერიით, ჩემი მშობლიური ქალაქი. ბრანდენბურგის კარიბჭე, ბერლინიდან, ეიფელის კოშკი, რა თქმა უნდა, ატომიუმი ბელგიიდან. აქვე ნახავთ საქართველოს დროშას ევროკავშირის დროშის გვერდიგვერდ და გაბრიაძის კოშკს ხედავთ. რომელიც ავარჩიეთ ჩვენი თანამშრომლების გამოკითხვის შედეგად. ის წარმოადგენს ტრადიციებისა და თანამედროვეობის შერწყმას და როგორც საქართველო არის პატარა და ფოტოგენი. სანამ თქვენ არ იყავით, ეს დიდი შეხვედრების ოთახი მოვაწვეთ. And what I like about this, რაც მომწონს არის ავეჯი. ძირითადად ავეჯი ევროპიდან ჩამოგვაქვს. მაგრამ მე განსხვავებული გზა ავირჩიე და ადგილობრივ წარმოებასთან დავიწყე თანამშრომლობა. მივიღეთ ფანტასტიკური ავეჯი. So friends, good morning everyone. მეგობრებო, დილამშვიდობისა ყველას. ვიმედოვნებ ყველა კარგად არის. როგორია ამინდი ესპანეთში? აქ ძალიან ცხელა. ჩემთვის ზედმეტად, მაგრამ მაინც სასიამოვნო. Too much for a guy like me, but obviously very nice. As we know, all good music started with the Beatles and the Beach Boys. ყველა კარგი მუსიკა ბიტლზებით, Beach Boy-ით იწყება. So why don't we put on ხომ არ ჩავთვალთ სიმღერა ჩვენი ქორწილიდან? Very good idea. Music brought us together indeed. I was the drummer. მუსიკამ გაგვაერთიანა. მე დრამერი ვიყავი დიდ გუნდში, სადაც ჩემი მომავალი მეუღლე საქსაფონზე უკრავდა. ასე გავიცანით ერთმანეთს. ჩვენ შორის იმ წამსვე ნაპერწკალი არ ყოფილა. რადგან არ ვიყავი კარგი დრამერი, მაგრამ როგორც კი გამოვასწორე, ჩვენ წყვილი გავხდით და მას შემდეგ ერთად ვართ. That's when we became a couple. Welcome.
Very welcome here. Let me show you my drum. მოდით გაჩვენოთ ჩემი დრამები. ჩემი საყვარელი ინსტრუმენტია. My favorite instrument. So these are all electronic drums. ეს არის ელექტრონული დრამები. მაგიტომ არ აქვს მაღალი ხმა. შეგახსენებთ, რომ ამ საინტერესო კაცთან, ევროკავშირის ელჩთან ექსკლუზიურ ინტერვიუს დროების დამთავრებისთანავე ეხილავთ. ერთნაირ სქესიანთა ქორწინების საკითხი, რომელიც წინა საარჩევნოდ ისევ აქტუალური გახდა. ლელო საქართველოს ლიდერის განცხადებამ, რომ ასეთ გადაწყვეტილებას მხარს არ დაუჭერდა, გარკვეული ნებათა ხელვა გამოიწვია. ჩვენ დავინტერესდით, რეალურად რამდენად აწუხებს ეს საკითხი LGBT თემს და რეპორტაჟის მომზადებისას აღმოვაჩინეთ, რომ თემის წარმომადგენლებს მსგავსი საჭიროება ამ ეტაპზე არ უდგათ. ყველაზე დიდი პრობლემა, რასაც საქართველოში მცხოვრები სექსუალური უმცირესობები განიცდიან, საზოგადოების მხრიდან წამოსული ძალადობა, დისკრიმინაცია და ეკონომიკური სიდუხჭერია. რატომ დგება ერთნაირ სქესიანთა ქორწინების საკითხი ყოველი არჩევნების წინ პოლიტიკური პარტიების დღის წესრიგში? ეს არის კონსერვატიული განწყობების მქონე პოლიტიკური პარტიების შეხედულება, რომელსაც ასევე ლეგიტიმურად აქვს არსებობის უფლება, თუ მარტივად პოლიტიკური ჰომოფობია, რომელიც წინასაარჩევნოდ სექსუალური უმცირესობების მიმართ აგრესიულად განწყობილი ადამიანების ხმების მობილიზებას ახდენს. თუ სიღრმეებში შევალთ, ასეთი სურათი იკვეთება. თემი ქორწინების დაკანონებას, კონსტიტუციური ჩანაწერის შეცვლას და შვილების აყვანის უფლებას არ ითხოვს. ყოველ შემთხვევაში LGBT ადამიანების დამცველი ორგანიზაციების ხელმძღვანელი პირები ინტერვიუებში ამას გვეუბნებიან. ტერმინი ქორწინება უტრირებულია. საუბარია სამოქალაქო პარტნიორობის კანონზე, რომელიც თანაცხოვრებაში მყოფი ჰომოსექსუალური წყვილების, როგორც მამაკაცების, ისე ქალების უფლებებს და ეთიკურ საკითხებს დაიცავს. მაგალითად, ამ კანონის მიღების შემთხვევაში, თუ პარტნიორები თავიანთ ურთიერთობას სამოქალაქო პარტნიორობის აქტით გააფორმებენ, მაშინ შეძლებენ საავადმყოფოებში ერთმანეთის მონახულებას და მკურნალობის სტრატეგიაზე გადაწყვეტილებების მიღებას, ან თანაცხოვრების მანძილზე ერთობლივად შეძენილ ქონებაზე ექნება თანაბარი უფლებები. საპატიმრო დაწესებულებებში მოიპოვებენ გრძელვადიანი პაემნის უფლებას და ასე შემდეგ. აღსანიშნავია, რომ ასეთი კანონის მიღების შემთხვევაში ის სურვილისამებრ გავრცელდება იმ ჰეტერო წყვილებზეც, რომლებიც ურთიერთობის ოფიციალური ქორწინების დაკანონებას არ მოისურვებენ. გიორგი ნიორაძე და ზურაბ ნერგაძე მუშაობდნენ რეპორტაჟზე. აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ სამოქალაქო პარტნიორობის კანონზეც უფრო მნიშვნელოვანი ჰომოფობიური განწყობების წინააღმდეგ ბრძოლაა, რომელსაც საზოგადოებაში ფაქტობრივად ყოველდღიურად ვაწყდებით. ამ მიმართულებით ჩვენი საზოგადოების განწყობითი ცვლილებები ნელა, მაგრამ მაინც საგრძნობია და ამაში თავისი დამსახურება LGBT უფლებების დამცველ ორგანიზაციებს აქვთ. საზოგადოებრივი აზრის ფორმირება რთულია, რადგან ჰომოფობიის პრობლემა არა მარტო საქართველოს, არამედ ძალიან ბევრ ქვეყანას აქვს. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა წყაროზე დაყრდნობით არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის მქონე ადამიანების რიცხვი დედამიწის მოსახლეობის 6-დან 8%-მდეა, მის წინააღმდეგ ბრძოლა მსოფლიომ არც თუ ისე დიდი ხნის წინ დაიწყო. საკმაოდ დიდი დრო დაჭირდა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციასაც, რომ დაავადებათა ნუსხიდან ჰომოსექსუალობა ამოეღო. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის ფსიქიატრული ასოციაცია 1973 წლიდან სექსუალურ იდენტობას მენტალურ დაავადებად აღარ განიხილავდა. იგლე, სტასი, ეკატერინა, გუგა, ლეანა, სურა, ანა, ბიორნი, ნათია, ბონდო, ეკა, ალექსი, კეთი, ბუბა. Facebook-ზე დამეგობრებული ამ 14 ადამიანიდან 2 ერთი ბიჭი და ერთი გოგო დღეს ღიად ამბობს, რომ გეია და მათივე სქესის ადამიანი მოწონს. ამ 14 ადამიანის ბავშვობის ფოტოდან ახლა ვერავინ გაარჩევს 12 ჰეტეროს და 2 ჰომოსექსუალს. სიუჟეტის უკან გადახვევისა და დაპაუზების შემთხვევაშიც კი. ყველა ფოტოს, რა თქმა უნდა, თანხმობის საფუძველზე ვაქვეყნებ. ეს ადამიანები ახლა 30 წელს არიან გადაცილებული. მათი უმეტესობა ერთმანეთს არ იცნობს, მაგრამ რამდენიმე რამ აერთიანებთ. არც ერთი მათგანი არ არის ჰომოფობი,
არიან ჩვენი და სხვა ქვეყნების აქტიური ელექტორატი და საკუთარ პროფესიებში წარმატებული ადამიანები. ელექტორატი შეგნებულად ვახსენე, რადგან ყოველი არჩევნების წინ განსაკუთრებით საქართველოში პოლიტიკური პარტიები უმცირესობაში მყოფი ადამიანების მიმართ საარჩევნო დაპირებებში რაღაცას მაინც ამბობენ. სულ ახლახანს იყო ლელო საქართველოს თავმჯდომარის განცხადება, რომ ერთნაირ სქესიანთა ქორწინებას მხარს არ დაუჭერს და ამ განცხადების ირგვლივ დაწყებული ვნებათა ხელვა მედიასა და სოციალურ ქსელებში. საქართველოში ლგბტ-თან მიმართებაში პოლიტიკოსების ერთი ნაწილი საკუთარ განცხადებებს კონსერვატორული დღის წესრიგით ხსნის. პოლიტიკოსების მეორე, უფრო დიდი ნაწილის შემთხვევაში განცხადებები სრულად ალოგიკური, აგრესიული და სიძულვილის ენით არის გამსჭვალული. ისეთი ჰომოფობიური გამოვლინებების მქონე ქვეყანაში, როგორიც საქართველოა, პარტიები წინასაარჩევნოდ ხშირად ლგბტ თემის ხარჯზეც აკეთებენ გათვლას, რომ უფრო მეტი მხარდამჭერის მოპოვება შეძლონ. ჩვენს სტრატეგიაში დიდი ადგილი არ უკავია მაგალითად ლგბტ ქორწინების საკითხს. ეს საკითხი ამოდის ხოლმე პოლიტიკურად, ძირითადად ხელოვნურად, სხვა პოლიტიკური პარტიების მიერ და ტივტივდება ხოლმე ზედაპირზე და ჩვენი აზრით ხშირად ეს ხდება იმიტომ, რომ საზოგადოებამ გადაიტანოს აი ამ მნიშვნელოვანი პრობლემებიდან ყურადღება ნაკლებ პრიორიტეტულ ამბებზე. რეალურად რა ხდება და რამდენად ჭირდება საქართველოში თემს ერთნაირ სქესიანთა ქორწინების დაკანონება. არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ჩატარებული კვლევები აჩვენებს, რომ ჩვენ ქვეყანაში ამის აქტუალობა ფაქტობრივად არ დგას, რაც ბუნებრივიცაა. იქ სადაც განსხვავებულობის გამო ფიზიკურად ძალადობენ. ლგბტ თემის ოფისებს არ ბევენ. ტრანსგენდერი ადამიანები ეკონომიკური სიდუხჭირის გამო თავს იწვავენ. უფლებების დაცვის კუთხით კვლევა მხოლოდ საბაზისო საჭიროებებსავლენს. სიყვარული არის სიყვარული. ყოველთვის და ყველას. ჩვენთან საბაზისო საჭიროებებზე გვიწევს ჯერ კიდევ ბრძოლა გადარჩენისთვის, ჩვენი თვითგამოხატვისთვის და ამ ეტაპზე უბრალოდ ძალიან ცოტა იმ ადამიანების რაოდენობა, ვისთვისაც ქორწინების საკითხი ან სამოქალაქო პარტნიორობის თემა არის მნიშვნელოვანი. ლგბტ თემი ამბობს, რომ 2017 წელს გაკეთებული საკონსტიტუციო ჩანაწერი, რომელიც ჩვენ ქვეყანაში ქორწინებად მხოლოდ ქალისა და მამაკაცის ერთობას ადგენს, დისკრიმინაციულია. ქვეყნის უზენაესი კანონის შეცვლის მოლოდინი ამ ეტაპზე არავის აქვს. საუბარი სამოქალაქო პარტნიორობის კანონის შემოღებაზეა, რომელიც ერთნაირ სქესიან წყვილებს ბევრ ყოფით და ეთიკურ პრობლემას მოუხსნის და ამ კანონით სარგებლობა ჰეტერო წყვილებსაც შეეძლებათ ოფიციალურ ქორწინებაში ყოფნის გარეშე. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება ის არის, რომ გაფორმებული სამოქალაქო პარტნიორობის აქტით წყვილებს არ შეეძლებათ თუ ერთ ადამიანს ყავს იგივე სქესის პარტნიორი და ეს არის რეგულირებული სამოქალაქო პარტნიორობით, მას შეუძლია მაგალითად ჰოსპიტალიზების შემთხვევაში ეწვიოს საავადმყოფოში. თუ ხდება ადამიანის ციხეში ჩასმა, მას შეუძლია ეწვიოს ციხეში. ხო, დღეს ამ ყველაფერს ლგბტ თემის წევრები ვერ აკეთებენ. თუ რეგისტრირებულ ქორწინებაში ან პარტნიორობაში არ იმყოფები შენ იმ ადამიანთან, რომელთანაც ოჯახად ცხოვრობ, ის არ არის გათავისუფლებული შენ საწინააღმდეგოდ ჩვენების მიცემისგან. ეს ხო ამორალურია. მეუღლეებს ხო, ქალს და კაცს, რომლებიც ქორწინებაში არიან, რეგისტრირებულ ქორწინებაში, ასეთი ვალდებულება არ აქვს. ამ ორი ადამიანის სქესშია მხოლოდ ხო განსხვავება, იქ არის კაცი და ქალი და სხვა მაგათად არის ქალი და ქალი. ჩემი სიყვარული ფერადი. ნათია, ამ ქვეყნის ცნობილმა ანესთეზიოლოგ რეანიმატოლოგმა, რომელსაც ათეულობით ადამიანის სიცოცხლე აქვს გადარჩენილი, დღეს საჯაროდ პირველად თქვა, რომ ფერადი სექსუალური გემოვნება აქვს. სამოქალაქო პარტნიორობის კანონი მის ცხოვრებას ბევრად უფრო გაამარტივებდა და თუ ოდესმე ქვეყანაში ერთნაირ სქესიანთა ქორწინება დასაშვები გახდება, დიახ, უნდა რომ იქორწინოს საყვარელ ადამიანზე, რადგან მას ისევე როგორც ყველა ჩვენგანს ერთი ცხოვრება აქვს. ახლა მარტოობის აღარ მეშინია. იმიტომ რომ გვერდით ყავს ადამიანი, რომელიც ძალიან მიყვარს და მასაც ძალიან უყვარვარ. თუ სამოთხე არსებობს, ნებისმიერ სიყვარულს იქ ადგილი აქვს. მათ შორის ჰომოსექსუალურ სიყვარულსაც. მოძალადის ადგილი იქ ვერ იქნება, იმიტომ რომ ძალადობა სიყვარულით არ ხდება. დედამიწაზე მცხოვრებ ყველა ადამიანს აქვს ბედნიერების უფლება და ჰომოფობებს, ქსენოფობებს და ფაშისტებს განვითარებულ საზოგადოებაში პროცესების მართვის შესაძლებლობა არ უნდა ჰქონდეთ და ყველა ძალადობრივ აქტს, როგორც ფიზიკურს, ისე ვერბალურს, სახელმწიფოსგან და საზოგადოებისგან უნდა მოხდეს უმწვავესი რეაგირება.
რომ საქართველოში ლგბტ ადამიანები არ არიან ბედნიერები და რაღაცა საბაზისო წესებზე უნდა შევთანხმდეთ, რომ იმის მიუხედავად მოგწონს თუ არ მოგწონს რომელიმე ცალკეული ადამიანი ან ჯგუფი, ჩვენ უნდა შევთანხმდეთ რაღაცა ცივილური ურთიერთობის ფორმებზე, როცა ადამიანები არ იძალადებენ მეორე ადამიანებზე იმის გამო, რაც რეალურად მათი არჩევანი არ ყოფილა. ჰომოფობია არის მსოფლიო მასშტაბით გავრცელებული. თუმცა ჩვენ გავდივართ ეხლა იმ პროცესებს, რომელიც სხვა ქვეყნებში გაიარეს, თქვათ 1960-იან წლებში. ჩვენ ამ პროცესს რო გავივლით, შედეგად რას მივიღებთ? მივიღებთ მათი უფლებების კიდევ უფრო ძლიერ ბრუტალურ ჩაგვრას, თუ მივიღებთ ასე თქვათ გადატეხას. საზოგადოება დაინახავს ამ ჩაგვრას და ჩაგრულის მხარეს დადგება. ჰომოფობიის წინააღმდეგ მიმართული მენტალური ცვლილებების გასაღები ისევ განათლებაშია. განათლებისა და ინფორმაციის ნაკლებობის გამო ადამიანების ნაწილს ჯერა, რომ ჰომოსექსუალობა გადამდებია და ამ ნარატივს კონკრეტული ჯგუფები გაცნობიერებულად ახალისებენ. სექსუალობა ნამდვილად არ არის კორონავირუსი, რომ ვინმე დაავადოს. სენი ჰომოფობია და სრულებით შესაძლებელია, რომ განსხვავებული ყველა ოჯახში დაიბადოს. მათ შორის ჰომოფობიური განწყობების ოჯახში და მერე მასაც შეიძლება დაჭირდეს დაცვა. შავკანიანთა სიცოცხლე მნიშვნელოვანია. ერთხელ წლების წინ უთქვამს, საქართველოს ნებისმიერ კუთხეში შუაღამისას მარტოც რომ წავიდე, არ შემეშინდება. ვინც გინდა გამაჩეროს დაველაპარაკები, ისიც მიცნობს და მეც. იცის რომ მიყვარს. ჩემიანია და მეც ვიცი რომ ვუყვარ ვარ. ამიტომ ხალხს, რომელსაც ასე ვუყვარ ვარ და ქვეყანა სადაც ვცხოვრობ, ვერასდროს ვუღალატებ. ხალხს ნამდვილად გამორჩეულად უყვარდა. სიცოცხლის მანძილზე საკუთარი შესაძლებლობები ბევრ პროფესიაში გამოსცადა. გადაღებულია 10-მდე ფილმში, მათ შორის სიყვარული ყველას უნდა, ხარება და გოგია, თბილისი ჩემი სახლია. თბილისი მართლაც მისი სახლი იყო. მის მიერ შესრულებული ქალაქური ჟანრის მუსიკა ჩვენს მუსიკალურ სიაში თუ გონებაში კიდევ დიდხანს, უფრო ზუსტად ყოველთვის დარჩება. გიო ხუცუშილმა უკვე 2 წელია დაგვტოვა. რა დაგვიტოვა გიომ? ნიჩის სიყვარულისა და სითბოს მემკვიდრეობის მხოლოდ მცირე ნაწილზე დროებაში სესილი ბოჭოიძე და ზურაბ ნერგაძე მოგვითხრობენ. მის გარეშე ამოდის, თუმცა გიოს მუსიკა ახლა ისე ათბობს, როგორც არასდროს. დიდი ხნის წინ მსმენელმა მამის დაწერილი მუსიკით შეიქმარა. თვალწინ მიდგას მაგისი ძალიან დიდი ოჯახი. გიო იყო ძალიან დიდი, არაჩვეულებრივი ოჯახის შვილი. აი ქალბატონი ცისანა და ბატონი ნოდარი ესენი იყვნენ თვითსაჩვენებელი, აი გამორჩეული ოჯახი თბილისში. ეს იყო საამაყო, იცნობდი ამ ოჯახს, ისეთი კარგი ხალხი იყო. ღეროდენ არაჩვეულებრივად. ღეროდა ბავშვობიდან ღიღინებდა ყველგან და ყოველთვის. ალბათ მაშინაც 18 წლის ასაკში მამის გარეშე ცხოვრების პირისპირ მარტო რომ აღმოჩნდა და მაშინაც როცა აფხაზეთის ომში წავიდა. ისე მინდა მაისი ამ ზამთარსაც გადავიდან კიდევ ერთხელ და 3 წელი ომში რაც იყვნენ ძალიან ბევრ რაღაცას კიდე სხვანაირად ვაფასებ, იმიტომ რომ ну ხა არარეალურად რთულია იქიდან ადაპტირება და თან ჩამოდიხარ სად ხო მეორე ომში კიდე აქ რაც ხდებოდა და მაგარი ბიჭი იყო რა თვითონ არა მართლა ანუ რა თქმა უნდა ბევრი რაღაცა იყო აღმავალი მართლა საოცრად რთული პერიოდი იყო და ემოციური ადამიანისთვის მით უმეტეს. ამიტომ მე ძალიან ვაფასებ იმას, საიდანაც გამოძვრა და სადაც მივიდა. გიომ მართლა 7 სიცოცხლე იცხოვრა რა, ყველა პროფესია გამოიარა თითქმის ძალიან ბევრი დაბრკოლებები შეხვდა, ძალიან ბევრი რამე გადალახა და რაღაცა ამ ხელა ენერგია რაც ჰქონდა
ფაქტიურად ვერ იტევდა. თითქოს იმ ერთ ადამიანში არ უნდა ყოფილიყო. ხომ ამეზოს ახლა ძალიან ბევრი რამე ახსოვს. რაც თავარია პირველად რომ შემოდიოდა ხო პირველად რა დაბრუნდებოდა ხოლმე სახში და აი ყველა მიცოდა რომ შემოდიოდა რა ანუ რომ დაბრუნდა და იმიტომ რომ ეზოდან დაიზახებდა ხოლმე ხან მე მეძახოდა ხა მაია მთელ ხმაზე მაია გამოხედავდა რა გაყვირებს და მოვედი თქოდა და აი უბრალოდ აი მართლა რაც თქვი რა აი რაღაცა ლაღი იყო დიდი იყო ყოველთვის არ ვიცი, როდიდან დაიწყო ჩვენი ურთიერთობა და როდის შემოვიდა ეს ადამიანი ჩემს ცხოვრებაში, იმდენად დიდი დრო გავიდა. მიზეზი არ ვიცი სიმღერა იყო თუ მისი ეს როგორ თქვა, ადამიანური თვისებები, მისი საოცარი იუმორი. აი ხა წეღან სადამ დავიწყებდით, ხო? აი ხო ნახე ფოთლები უცებ ჩამოიყარა და გავიფიქრე რომ სადღაც ეხლა აქ არის იცის რომ მასზე უნდა ვისაუბრო და ეს ფოთლების დამაყარა თავზე. აი ხა რო აღიხედე მივხვდი რომ რაღაცა უნდა მომხდარიყო. გიო! დედას მიცავა. ღერო და სხვადასხვა შემსრულებელთან ერთად. ყველა ამ დუეტის უკან კი მეგობრობისა და ურთიერთობის ამბავს. თავისი დროა ყველაფერს ჩემო ძველი სიმღერა დავწერე ალბათ სადღაც პირველ-მეორე კურსზე თეატრალური ინსტიტუტში იმღერა გახდა ძალიან პოპულარული ხდება ქუჩაში გიო და მე უნება ესეთი რაღაცას თავისი დრო აქვს ყველაფერს ჩემო ჩვენი დრო დადგაო ეხლა გიო არ ჩავწეროთ სიმღერაო თორე ჩავწეროთ მეთქი და დაუკავშირდით ერთმანეთს და ჩაიწერა ეს სიმღერა გადაღებული არის ჩამწერ სტუდიაში თბილისური ცხოვრებით იცხოვე აი ეს ურთიერთობები რომელიც თბილისს ახსოვს აი პირდაპირ ეწერებოდა გიო ამ ცხოვრებაში და ყველასთვის ძალიან საყვარელი და ძალიან მნიშვნელოვანი კაცი. პატივისცემის, სიყვარულის, თანადგომა ხშირად მახსოვს მისი. თანადგომის ისტორიები ბევრია. კომპოზიტორი ნუნუ დუღაშვილი იხსენებს, როგორ მივიდა მასთან 2008 წელს ბიჭი, რომელსაც არ იცნობდა და მისთვის ყველაზე საჭირო მომენტში კომპოზიტორის საღამოს ორგანიზებას ჩაუდგა სათავეში. ახლა შენ ახარ მეოთხარი გიო, მე შენ რამდენჯერ მოგისმინე რადიოთი და გეძებ და თვითონ გამომეცხადე. აი მე გამოგეცხადეთ. და რა მინდა ამით თქვა, იცით, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ჩემ ცხოვრებაში. ახლა მე ასაკითხო დედისტოლი ვარ და სხვა თაობა ვარ, ხო? მე არ მახსოვს ასეთი აქტიური ჩარევა ვინმესი ჩემ ცხოვრებაში და გააკეთეს კონცერტი ჩემი, რომელმაც მე იცით აი გამაცოცხლა. ქართული სიმღერების ლეგენდარული ავტორები ქალაქური სიმღერის უბადლო შემსრულებელთან აქტიურად მუშაობდნენ. თუმცა ყოველთვის რჩება რაღაც, რასაც ვერ ასწრებ. გიომ ვერ მოასწრო მაცაცო სეფისკვერაძის სიმღერის შესრულება, თუმცა კომპოზიტორმა გამოსავალი მაინც იპოვნა. ეხა მე მინდა თქვენი ეთერის საშუალებით ნოდარიკო ხუციშვილს უთხრათ რომ მოვიდეს ჩემთან მე ვასწავლი ამ სიმღერებს და ვიცი რომ ის ძალიან კარგად მოირგებს იმიტომ რომ ქართულად მღერო და ახლა ქართულად გიოც აი ეს ამ ბიჭსაც აქ ესვა აი ქართული სიმღერის მანერით მღერის. მართლა? ეხა გითხრა. აუ, რა მაგაი არ ვიცოდი. ეხა მე უნები პირდაპირ შენ. აუ, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მაგრა გამიხარდა. გიოს შეუსრულებელ სიმღერას უახლოეს მომავალში ნოდარ ხუციშვილი უმცროსი შეასრულებს და მას დროების მაყურებელი ექსკლუზიურად მოისმენს. მე თბილისის მოთხრიანება დამშვიდობების გარეშე ვერ წავიდოდა. ბოლო აკორდი თავისი ვარსკვლავის გახსნაზე აიღო. ფილარმონიის სცენიდან თბილის სიყვარული ბოლოჯერ სწორედ ნუნუ დუღაშვილის სიმღერით აუხსნა.
სიმღერა, რომელიც კინომუსიკადაა დაწერილი, გიოს ფილმივით სავსე ცხოვრებას განსაკუთრებით მოხვდა. აი ჩემი სიმღერით, მაგ სიმღერით გამოემშვიდობა ჩვენ ქალაქს. ესეთი გულში, ესეთი ლაქა და დარდი მაქვს და ჭრილობა აი ამის გამო, რომ ამას რომ ღერს მე აღარ შემიძლია რომ ვინმეს ვამღერო. ეს არ თვითონ თუ იმღერებენ რაღაცა ცოტა სხვანაირად, თორე ეს ისე ზუსტად იმღერა, როგორც დავწერე. ბოლო კონცერტი იყო გედის სიმღერა. მე ხშირად ველაპარაკები ხოლმე მანქანაში მუსიკას როცა ვისმენ ხოლმე და ვეჭყობები ხოლმე. მაგრამ ვიცი რომ ესმის ჩემი. დრომ როცა მოვა უცბად შევხვდებით. მინდა რომ სიყვარული გითხრათ რა, მინდა რომ დიდი მადლობა გითხრათ აი ამ სიყვარულისთვის. პირიქით ჩვენგან ეკუთვნის მადლობა გიოს დიდი სიყვარულისა და სითბოსთვის, რომელიც მთელი საქართველოსთვის გაიმეტა. მას ასე კვირა 8 საათი ფორმულაზე დროების დროა, ხოლო შუა კვირაში 4 შაბათს 9 საათზე სტუმრებთან ერთად მოვლენებს უკვე ჩემს ток-შოუში გავაანალიზებთ. განაგრძეთ ფორმულას ყურება, სადაც რამდენიმე წუთში დაპირებულ ექსკლუზიურ ინტერვიუს იხილავთ. 8 მარტის შეთანხმება, მომავალი არჩევნები და ევროკავშირთან დაახლოების გზაზე საქართველოს მიერ მიღწეული წარმატება და პრობლემები. ეს ის საკითხებია, რომლებზეც ევროკავშირის ელჩი საქართველოში კარლ ჰარცელს ვესაუბრე და ინტერვიუს დამთავრების შემდეგ კი ფორმულაზე ბაიასთან 13 ივნისს კიდევ ერთხელ გავიხსენებთ და არაერთ სულის შემძროელ ისტორიას მოვისმენთ. აქვე შეგახსენებთ, რომ აქტიურად შეგიძლიათ გამოიყენოთ ფორმულას აპლიკაცია, ასევე ახალ ამბებს თვალი ადევნოთ ფორმულას Facebook გვერდზე, ხოლო დროების ყველა გადაცემა და რეპორტაჟი კი ნებისმიერ დროს ნახოთ ჩვენს Facebook გვერდზე, რომლის მისამართსაც ახლა ეკრანზე ხედავთ. მოგწერეთ თქვენი იდეები, შეგვატყობინეთ საინტერესო ამბებისა და ადამიანების შესახებ, რომ დროების მეშვეობით მთელს ქვეყანას გავაგებინოთ. ეს ის გადაცემაა, სადაც ჩვენ ერთად ვამჩნევთ, ვაანალიზებთ და ვაფასებთ. მადლობა რომ გვიყურებთ და გულშემატკივრობთ. მშვიდობიან დროებას გისურვებთ. ბატონო ელჩო, დიდი მადლობა იმისთვის, რომ თითქმის მთელი დღე ჩვენი ტელევიზიის გადამღებ ჯგუფთან ერთად გაატარეთ. ტელემაყურებლისთვის ძალიან საინტერესო იქნება თქვენი მოღვაწეობის არაოფიციალური ნაწილი. თუმცა ეს ინტერვიუ ძირითადად მიეძღვნება უფრო ოფიციალურ მნიშვნელოვან პოლიტიკურ საკითხებს საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობაში. დავიწყოთ პირველი შეკითხვით. საქართველოს ევროკავშირთან გააფორმა ასოცირებისა და ღრმა და ყოვლის მომცველი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება. მიიღო უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობა შენგენის ზონასთან და აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრ სახელმწიფოებს შორის ევროკავშირის ერთ-ერთი მთავარი მოკავშირის სტატუსიც მოიპოვა. არც თუ ურიგო მიღწევა დამეთანხმებით, თუმცა ეს ყველაფერი კარგად გათვლილი და დაგეგმილი იყო გასულ ათწლეულში. ჩემი კითხვა შემდეგში მდგომარეობს. ბოლო წლებში რა დაიგეგმა ბრიუსელსა და თბილისში იმისთვის, რომ ახალი მიღწევები მივიღოთ მომავალ ათწლეულში? თქვენი აზრით, რა უნდა იყოს შემდეგი ნაბიჯი ევროკავშირ-საქართველოს ურთიერთობებში და ხედავთ თუ არა ევროპულ პერსპექტივას საქართველოსთვის, ახლო, საშუალო თუ გრძელვადიან პერსპექტივაში? გმადლობთ გიორგი, მართლაც კომპლექსური და რელევანტური შეკითხვა. უპირველეს ყოვლისა, მინდა სრულად დაგეთანხმოთ, რომ ასოცირების ხელშეკრულება და უვიზო მიმოსვლაც მართლაც განსაკუთრებული მიღწევაა. თუმცა, ჩემი აზრით, მთავარი განსხვავება ამ ორ შორის იმაში მდგომარეობს, რომ როდესაც უვიზო მიმოსვლის რატიფიცირება მოხდა და შევიდა ძალაში, მისი გამოყენება დაუყოლებლივ ყველამ შეძლო. რაც შეეხება ასოცირების ხელშეკრულებას, როდესაც ის ამოქმედდა, რეალურად თითქოს არც არაფერი შეიცვალა იმ მომენტში. ეს ყველაფერი ძალიან წააგავს ვითარებას, როდესაც წიგნების მაღაზიაში შედიხარ და ყიდულობ სამზარეულო რეცეპტების წიგნს, რომელიც 740 გვერდიანია, ისევე როგორც ასოცირების შეთანხმება. თუმცა სანამ კითხვას, რეცეპტების გამოყენებას და გემრიელი კერძების მომზადებას დაიწყებ, მანამდე არც არაფერი იცვლება. ასეა ასოცირების შეთანხმებაც. საქართველოს ხელისუფლება ამ ხაზს ბეჯითად და მიზანმიმართულად მიყვება წლების განმავლობაში და სერიოზული მოწონებაც დაიმსახურა ბრიუსელიდან. საერთო დღის წესრიგისა და რეფორმების განხორციელებით.
მიღებისთვის. შემდეგი წლების განმავლობაში ასოცირების ხელშეკრულება კვლავაც დარჩება სამზარეულო რეცეპტების წიგნად, რომლის კითხვა და რეცეპტების გამოყენება საქართველოს აქტიურად უნდა გააგრძელოს. ნაბიჯ-ნაბიჯ მიიღებთ ხელშესახებ შედეგებს და კიდევ უფრო მეტი ადამიანი ისარგებლებს სხვადასხვა სიკეთეებით დროთა განმავლობაში. ამავე დროს სრულად გეთანხმებთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანების მოტივირება, რომ მათ ახალი რეფორმები განახორციელონ და ცხადი და ნათელი ორიენტირები ჰქონდეთ. ამის ძალიან კარგი მაგალითებია ვიზა ლიბერალიზაცია და ინიციატივა Erasmus+. ორივე პროგრამამ შესაძლებელი გახადა ხალხთა შორის ურთიერთობების გაღრმავება და საქართველოსა და ევროკავშირის წევრი ქვეყნების მოქალაქეებს შორის კონტაქტების გაძლიერება. უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ კარგად მოემზადოთ აღმოსავლეთ პარტნიორობის მომავალი სამიტისთვის, რომელიც გაისად წლის დასაწყისში გაიმართება. მოსამზადებელი სამუშაოები კი შემოდგომით ჩატარდება. სწორედ ამ დროს უნდა განისაზღვროს ის ორიენტირები, რომლებიც უფრო შორს აგიყვანთ ურთიერთობაში. იმედი მაქვს ეს ორიენტირები და მისი შედეგები იქნება რეალისტური, ხელშესახები და ხალხისთვის საინტერესო და არა განყენებული ჩვეულებრივი ადამიანების ცხოვრებისგან. შემდეგი კითხვა საქართველოს შიდა პოლიტიკასა და მიმდინარე პროცესებს ეხება. თქვენ იყავით ერთ-ერთი შუამავალი, რომლის დახმარებითაც შესაძლებელი გახდა 8 მარტის შეთანხმების მიღწევა. ზუსტად რაში მდგომარეობდა თქვენი როლი? თუ საარჩევნო სისტემა შეიცვლება, როგორც შეთანხმებითაა გათვალისწინებული, მაგრამ გიორგი რურუა პატიმრობაში დარჩება, შეიძლება შეთანხმება სრულად შესრულებულად ჩაითვალოს თუ არა და ასეთ შემთხვევაში მიღწეული იქნება თუ არა შეთანხმების კიდევ ერთი ამოცანა, რომელიც საპარლამენტო არჩევნების წინ მართლ პარტიასა და ოპოზიციას შორის პოლარიზაციისა და დაძაბულობის შემცირებას გულისხმობს. გადავწყვიტეთ გამხდარიყავით ამ დიალოგის ერთ-ერთი ფასილიტატორი 14 ნოემბრის მოვლენების შემდეგ, რაც ნიშნავდა დიალოგის ორივე მხარისთვის ეგრეთ წოდებული ნეიტრალური სივრცის შეთავაზებას, სადაც ისინი საუბარს შეძლებდნენ. ჩვენ კი მსმენელის როლში ვიქნებოდით და დასკვნებს გავაკეთებდით. გარდა ამისა, დიალოგის პროცესში ჩვენ ვუკავშირდებოდით მხარეებს და ვეხმარებოდით დღის წესრიგის შედგენაში, რაც მათ შეთანხმებისკენ სვლას გაუადვილებდათ. მან ჩემი აზრით ძალიან კარგად იმუშავა. მიუხედავად იმისა, რომ მასმედიაში დიალოგის მიმდინარეობისას მხარეების შეფასებები ხანდახან ძალიან ნეგატიურიც კი იყო, გრძნობდი, რომ ასეთი საჯარო განცხადებების მიუხედავად ამ ყველაფრის უკან მზარდი კონსენსუსი იგრძნობოდა, რაც ბოლოს დადასტურდა კიდეც. იმაჩნია, რომ ეს იყო ისტორიული მიღწევა. როდესაც 8 მარტს ყველა ძირითადი პარტია ერთი მაგიდისა და საერთო პროექტის გარშემო შეთანხმდა და იმედი მაქვს, რომ ამ ისტორიულ მიღწევას ყველა მხარე მოუფრთხილდება. რადგანაც უახლოვდებით პროცესის დასასრულს და საკონსტიტუციო ცვლილებების განხორციელებას, რომელმაც უნდა შვას მაქსიმალურად ფართო კონსენსუსზე დაფუძნებული საარჩევნო სისტემა. ყველა ხელისმომწერმა მხარემ საკუთარი როლი უნდა შეასრულოს პროცესში იმისთვის, რომ შეთანხმება სრულად და საბოლოოდ შესრულდეს. მეტიც, საკონსტიტუციო ცვლილებები, რომლებსაც 8 მარტის შეთანხმება ითვალისწინებს, სისტემურად დადებითია და მიგიყვანთ ფართო კონსენსუსის შედეგად მიღებულ არაპოლარიზებულ საარჩევნო სისტემამდე, რომელიც ამ ქვეყანას სწორ გზაზე დააყენებს, განსაკუთრებით საპარლამენტო არჩევნებისთვის. რა თქმა უნდა, ეს სრულად ვერ გააქროს პოლარიზაციას, თუმცა შეიქმნება წინაპირობა, რის შემდეგაც მომავალში საარჩევნო კამპანიები ნაკლებად პოლარიზებული გახდებიან. ეს ალბათ ნიშნავს, რომ ევროკავშირი ძირითად აქცენტს არა მხოლოდ არჩევნების დღეზე, არამედ ზოგადად წინა საარჩევნო პერიოდზე გააკეთებს. გულისხმობს სადამკვირვებლო მისიებს ევროკავშირის სტრუქტურებიდან, პარლამენტიდან თუ მხარდამჭერი პარტიებიდან. უმნიშვნელოვანესია პოლიტიკის შიდა მოთამაშეებმა იცოდნენ, რომ ევროკავშირი მათ აქტიურად ადევნებს თვალყურს და ახდენს საარჩევნო პროცესის მონიტორინგს. დიახ, ევროკავშირი აქტიურად დააკვირდება მოვლენებს, რადგან როგორც ამბობენ, დემოკრატია არ არის მხოლოდ არჩევნები და არჩევნები არ არის მხოლოდ არჩევნების დღე. ეს არის პროცესი, რომელსაც მივყავართ არჩევნების დღემდე და ბუნებრივია, ეს დღეც პროცესის ნაწილია. ჩვენ ამ ყველაფერს ძალიან ყურადღებით დავაკვირდებით. როდესაც პირველ კითხვაზე მიპასუხებელი მიიღონ საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებიდან და ამის საუკეთესო საშუალება თქვენი თქმით ჩვენი საზოგადოებების დაახლოვება. თუმცა COVID პანდემიამ ამ მიმართულებით სერიოზული პრობლემები შექმნა. ჩემი შემდეგი კითხვა სწორედ ამ საკითხს შეეხება. როგორ შეაფასებდით კორონავირუსის შესაძლო გავლენას ევროპულ და ქართულ ეკონომიკაზე? როგორ ფიქრობთ, შესაძლოა ამ კრიზისმა ახალი შანსები გააჩინოს საქართველოს ევროკავშირის ეკონომიკაში მეტი ინტეგრაცია
ინტეგრაციისთვის. ან რა უნდა გააკეთოს საქართველოს იმისთვის, რომ შეუერთდეს ევროკავშირის უსაფრთხო ტურისტულ დერეფას, რასაც დღეს აქტიური მუშაობა მიმდინარეობს. თქვენ არაერთხელ აღნიშნეთ, რომ საქართველოს უსაფრთხო ქვეყანაა და საკმაოდ წარმატებით მოახერხა ვირუსთან გამკლავება. დავიწყოთ კოვიდის გავლენით ევროკავშირის ეკონომიკაზე. ბოლო პროგნოზის მიხედვით ევროკავშირის ეკონომიკა ჯამურად 7.4%-ით შემცირდება, რაც საქართველოსთან შედარებით უარესი ვარიანტია, რადგან მიმდინარე პროგნოზით თქვენი ეკონომიკის ვარდნა 4-5% იქნება. თუმცა ეკონომიკის ასეთი შემცირებაც კი საქართველოს და მის ბევრ მოქალაქეს მტკივნეულად შეეხება. ამიტომაც პანდემიის პირველივე დღეებიდან ევროკავშირი და მისი წევრი ქვეყნები ერთობლივი ძალებით უწევთ საქართველოს დახმარებას, როგორც უშუალოდ ჯანდაცვის სისტემის მხარდაჭერის, ისევე კრიზისის გადალახვის გეგმის კონტექსტში და აქტიურად გავაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას. რაც შეეხება კრიზისს, როგორც შესაძლებლობას, ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია და გეთანხმებით, რომ ნებისმიერ კრიზისულ ვითარებაში შესაძლებლობაც უნდა ვეძებოთ. ბრიუსელი ამ კონტექსტში ცდილობს გააძლიეროს საკუთარი დღის წესრიგი მწვანე ეკონომიკის, კლიმატის ცვლილებებისა თუ გარემოს დაცვის, ასევე საზოგადოებისა და ეკონომიკის გაციფრულების მიმართულებით, რაც ევროკავშირის ეკონომიკის მოდერნიზაციას ისახავს მიზნად. ჩემი აზრით, ზემოთ აღნიშნული პრიორიტეტები საინტერესო უნდა იყოს საქართველოსთვისაც. ჩემი დაკვირვებით, საქართველოში უფრო და უფრო აქტუალური ხდება გარემოს დაცვის დღის წესრიგი საზოგადოებაში და ეს აბსოლუტურად სწორი მიმართულებაა არა მარტო ჯანდაცვის ან ენერგოუსაფრთხოების, არამედ მომავალში კიდევ უფრო მეტი ტურისტის მოზიდვის კონტექსტშიც. რაც შეეხება ეკონომიკის გაციფრულებას, ამ პროცესს მრავალი დადებითი ასპექტი აქვს. ის უფრო თანამედროვეს ხდის ეკონომიკას, რაც მნიშვნელოვანია სოფლიო ბაზარზე საქართველოს კონკურენტუნარიანობის ამაღლებისთვის. ეს პროცესი ასევე აღმოფხვრვის ერთგვარ განსხვავებას ქალაქებსა და სოფლებს შორის, რაც მეტ შესაძლებლობას მისცემს საქართველოს რეგიონებს. იმედი მაქვს, რომ ევროკავშირი აქტიურად განახორციელებს ამ პრიორიტეტებს და საქართველოს აქტიურად ჩართვის შემთხვევაში მიიღებს კიდეც შესაბამის სარგებელს. დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი სხვა ახალი შესაძლებლობაც გაჩნდება და მზად ვარ ეს ყველაფერი აქტიურად განვიხილოს საქართველოს ხელისუფლებასთან და სხვებთან იმისთვის, რომ მაქსიმალური სარგებელი მიიღოს ქვეყანა. რაც შეეხება ტურიზმს, როგორც ბრძანეთ, მე ადრე ვთქვი, რომ კორონა კრიზისის კონტექსტში საქართველოზე უკეთეს ადგილს ვერც კი ვიპოვიდი მეთქი და დღესაც მყარად ვარ ამ აზრზე. იმიტომ, რომ საქართველო მართლაც ძალიან ეფექტიანად მოახერხა კორონა კრიზისისას ჯანდაცვის ნაწილის მართვა. ამდენით ვნახე კვლევის შედეგები, რომელიც ადასტურებს, რომ საქართველოს ინფიცირების შემთხვევებით ერთ სულ მოსახლეზე ევროპაში საუკეთესო შედეგი აჩვენა, რაც რა თქმა უნდა დიდი მიღწევაა. ცალკე საკითხია, რამდენად მოახერხებს საქართველოს მოიზიდოს ტურისტები დროულად და აქ სერიოზული გამოწვევებიცაა. ზაფხული უკვე დაიწყო, წამზომი ჩართულია და ბევრი ისეთი საკითხი არსებობს, რაც არამხოლოდ საქართველოსია დამოკიდებული. შესაძლოა საქართველოს იყოს მიმზიდველი ლოკაცია, თუმცა ბევრი რამ არის დამოკიდებული ზოგადად ჯანდაცვის საკითხებზე, ავიაკომპანიების პრიორიტეტებზე და ასე შემდეგ. ასე რომ საკმაოდ რთული პერიოდი შეიძლება შეგვდეთ მომდენო რამოდენიმე კვირისა თუ თვეების განმავლობაში. ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ საქართველოს ამ პრობლემებს მარტო ვერ გადაალახავს, განსაკუთრებით ეკონომიკურ და სოციალურ კონტექსტში. ევროკავშირმა უკვე გამოყო სერიოზული დახმარება COVID კრიზისთან საბრძოლველად და პანდემიის შემდგომ პერიოდში ბიზნესისა და ეკონომიკის დასახმარებლად, რაც ძალიან კარგია. როგორ ფიქრობთ, ფინანსურის გარდა სხვა საშუალებები თუ არსებობს, რითაც ევროკავშირი შეძლებს აღმოსავლეთ პარტნიორობის წამყვანი სახელმწიფოების დახმარებას? უპირველეს ყოვლისა, მადლობა დადებითი შეფასებისთვის. ძალიან ვამოყობ იმით, რომ ჩვენ მოვახერხეთ გამოგვეყო და მიგვეტანა საქართველოსამდე ევროკავშირის ის დახმარება, რომელიც თქვენ ახსენეთ. ჯამურად ეს დახმარება 1,5 მილიარდ ლარს შეადგენს, რომლის 2/3-ს გრანტების, ხოლო 1/3-ს სესხების სახე აქვს. ჩვენ ძალიან სწრაფად ვიმოქმედეთ და დღევანდელი მდგომარეობით საქართველოს ერთ სულ მოსახლეზე გაანგარიშებით ევროკავშირის დახმარების ყველაზე დიდი მიმღებია მსოფლიოში. თუმცა თქვენ ეს დაიმსახურეთ. როგორც ჯანდაცვის კომპონენტში კრიზისის მართვის მიმართულებით, ასევე ხელისუფლების სხვადასხვა შტოების მხრიდან ეკონომიკის აღდგენის გეგმის შემუშავებაში ჩართულობის კონტექსტში, რომელშიც ჩვენც აქტიურად მონაწილეობდით. ასე რომ ეს ცუდი დასაწყისი არ არის. რაც შეეხება პრიორიტეტებს, ევროკავშირის მხრიდან ქვეყნის მაკროფინანსური სტაბილურობის შენარჩუნება უმნიშვნელოვანესია და ჩვენ მზად ვართ დამატებითი მხარდაჭერისთვის ამ მიმართულებით. რაც შეეხება ბიზნესს, ვცდილობთ ხელისუფლებასთან ერთად მეტი ფული ჩავდოთ, რათა დავეხმაროთ
ვუყურებთ მცირე და საშუალო ბიზნესს, რაც ამ ქვეყნის ეკონომიკის ხერხემალია. განსაკუთრებით იმიტომაც, რომ საგანგებო მდგომარეობამ განსაკუთრებით მტკივნეულად სწორედ მცირე და საშუალო ბიზნესზე იმოქმედა, რაც ნათლად დავინახეთ ბოლო რამოდენიმე კვირის განმავლობაში. გარდა ამისა, დამატებით ორი მიმართულებით ჰქონდა აქცენტები გადატანილი პანდემიის დაწყებისთანავე. პირველი ნაწილი ეხებოდა ჯანდაცვას. იმედი მაქვს უახლოეს დღეებში მაქსიმუმ თვის ბოლომდე საქართველო მიიღებს დამატებით დახმარებას, რომელიც ჩვენ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციასთან ერთად გამოვაგზავნეთ. მასში შედის სამედიცინო აღჭურვილობა, პირბადეები და ასე შემდეგ, რომელთა გამოყენება შესაძლებელია როგორც ამჟამად, ისე მოგვიანებით, პანდემიის შესაძლო მეორე ტალღის პირობებში. მეორე აქცენტი კი გავაკეთეთ მოწყვლად ჯგუფებზე. აღნიშნული კრიზისი ყველას შეეხო, თუმცა ზოგიერთი ჯგუფი სხვებთან შედარებით მეტად დაზარალდა. უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ ეს ჯგუფები უყურადღებოდ არ დავტოვოთ. ამიტომ ჩვენ ვმუშაობთ საქართველოს ხელისუფლებასთან, ოპოზიციასთან, ასევე სამოქალაქო სექტორთან და საერთოდ ყველასთან, იმისთვის, რომ ყურადღების მიღმა არავინ დაგვრჩეს ამ ქვეყანაში. გასულ კვირას ჩვენ დავიწყეთ 3 ახალი პროექტი. პირველი ეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს. მეორე განკუთვნილია ოჯახური ძალადობის მსხვერპლთათვის. მესამე კი იძულებით გადაადგილებული პირებისთვის. საზოგადოების სწორედ ეს 3 ჯგუფი დაზარალდა ყველაზე მეტად კრიზისის შედეგად და ამ მიმართულებით პრიორიტეტების ქონა და აქტიურობა იქნება ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საერთო კრიზისის დასაძლევად. მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაგიხადოთ. მსგავს კრიზისულ სიტუაციებში ჩანს ზუსტად ვინ არის ჩვენი ნამდვილი მეგობარი. ევროკავშირი ასეთ ვითარებაში ყოველთვის ლიდერულ პოზიციებზეა. შემდეგი კითხვა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას ეხება, რომელიც ერთადერთი მისია ადმინისტრაციულ გამყოფ ხაზზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ბუნებრივია, მადლობელი ვართ ამისთვის. მაინტერესებს, რამდენად გრძელვადიანია მისია და თუ პანდემია ევროკავშირში სერიოზულ ეკონომიკურ კრიზისს გამოიწვევს, შესაძლოა თუ არა რომ ამას სადამკვირვებლო მისიის ვადაზე იმოქმედოს. ასევე მაინტერესებს, რას აკეთებს ევროკავშირი რუსეთთან მიმართებაში, იმისთვის რომ სადამკვირვებლო მისიამ ბოლომდე ადმინისტრაციული გამყოფი ხაზის ორივე მხარეს შეასრულოს საკუთარი ფუნქცია, რაც გათვალისწინებული იყო 6-პუნქტიანი შეთანხმებით. ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია არის საქართველოში. როგორც ბრძანეთ, ის ერთადერთი საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიაა ქვეყანაში და არა მარტო ევროკავშირის თვალი და ყურია, არამედ მთელი საერთაშორისო საზოგადოების. ასე რომ მისი საქართველოში ყოფნა ძალიან მნიშვნელოვანია. კარგი ამბავია ის, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნები სრულად აღიარებენ მის მნიშვნელობას. დღევანდელი მდგომარეობით ევროკავშირის წევრი 27 ქვეყნიდან 25 წარმომადგენელი ყავს საქართველოში მყოფ სადამკვირვებლო მისიაში. რაც ძალიან იშვიათი შემთხვევაა. თუ ევროკავშირის სხვა სადამკვირვებლო მისიებს შევადარებთ, დღევანდელი მდგომარეობით ევროკავშირის წევრი 27 ქვეყნიდან 25 წარმომადგენელი ყავს საქართველოში მყოფ სადამკვირვებლო მისიას, რაც ძალიან იშვიათი შემთხვევაა, თუ ევროკავშირის სხვა სადამკვირვებლო მისიებს შეადარებთ. რაც შეეხება მისიის მანდატის განახლების საკითხს, შემდეგი განხილვა წლის ბოლოს იგეგმება და 100% დარწმუნებული ვარ, რომ ეკონომიკური სიძნელეები, რომელიც შესაძლოა კორონა კრიზისმა გამოიწვიოს, უარყოფით გავლენას ვერ მოახდენს სადამკვირვებლო მისიის გაგრძელების საკითხზე. დარწმუნებული ვარ, მისია დარჩება საქართველოში მანამდე, სანამ ამის საჭიროება იქნება. რაც შეეხება სადამკვირვებლო მისიის მანდატს, თქვენ ახსენეთ, რომ მისიამ ადმინისტრაციული გამყოფი ხაზის ორივე მხარეს უნდა შეასრულოს ფუნქცია. ჩვენ ვაგრძელებთ ამ საკითხის განხილვას რუსეთთან და სხვებთანაც, ვინც დაინტერესებულია 2008 წლის შეთანხმების ბოლომდე შესრულებით. ეს საკითხი გავლენას ახდენს არა მხოლოდ ევროკავშირის მისიის გადაადგილებაზე, არამედ ადამიანის უფლებათა მონიტორინგზე და ჰუმანიტარული ტვირთების გადაადგილებაზეც. ჩვენ ამ საკითხს მუდმივად ვაყენებთ როგორც ჟენევის ფორმატში, ასევე რუსეთთან ორმხრივ ფორმატებში. მინდა ჩაგიკითხოთ, როდესაც საქართველოში შიდა პოლიტიკურ დებატებში ოპოზიცია ან არასამთავრობო სექტორი საქართველოს მთავრობას აკრიტიკებს, ისინი ამბობენ, რომ საქართველოს ხელისუფლება არასაკმარისად აქტიურია რუსეთთან მიმართებაში, რომ ბოლომდე აიძულოს მოსკოვი შეასრულოს 2008 წლის შეთანხმება. მიგაჩნიათ, რომ საქართველოს ხელისუფლების ძალისხმევა ამ მიმართულებით საკმარისია, რათა გავლენა მოახდინოს რუსეთის ქმედებებზე. ჩვენს ძალიან აქტიურ მუშაობას საქართველოს ხელისუფლებასთან ამ მიმართულებით ძირითადად ორი განზომილება აქვს. პირველი, რომ მუდმივად ფხიზლად ვიყოთ და დავაკვირდეთ უსაფრთხოების კონტექსტს. ანუ როგორია სიტუაცია ადმინისტრაციული გამყოფი ხაზის ირგვლივ, ჰუმანიტარული ვითარება, ადამიანთა მდგომარეობა და ჩვენ ვხედავთ, რომ მოსახლეობა სერიოზულად იტანჯება გამყოფი ხაზის ორივე მხარეს. მეორე მხრივ კი მიგვაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩართულობის პოლიტიკის განხორციელება, რისთვისაც აქტიურად ვეძებთ გზებს
მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა შეინარჩუნონ ერთმანეთთან კონტაქტები და რაღაც მომენტში გაჩნდება შესაძლებლობა, რომელიც უნდა გამოვიყენოთ. იმედი მაქვს, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ასეთი დამოკიდებულება შედეგებს მოიტანს. ჩემი აზრით, საქართველოს ხელისუფლება ძალიან აქტიურად მუშაობს იმისთვის, რომ ეს საკითხები საერთაშორისო დღის წესრიგში აქტიურად იყოს წარმოდგენილი. თუმცა, არსებობს გარკვეული ობიექტური სიძნელეები, რის გამოც ვერ ხდება ჩიხიდან გამოსვლა. ჩვენ ყველა აქტიურად უნდა ვიყოთ ჩართული, რათა მაქსიმალურად გამოვიყენოთ ყველა შესაძლებლობა. და ბოლო შეკითხვა. კარგა ხანია საქართველოში ბრძანდებით და საკმარისად იცნობთ ხალხსა და პოლიტიკურ ლანდშაფტს, რომელიც დღესაც ძალიან რთულია და ყოველთვის ასე იყო. ერთხელ ძალიან ჭკვიანმა კაცმა, ისიც ელჩი იყო, თქვენსავით ერთ-ერთი დასავლური ქვეყნიდან გითხრა, რომ ქართველებმა ზუსტად იცით რა არ გინდათ, მაგრამ ჯერ კიდევ არ იცით ზუსტად რა გინდათ. თქვენ თუ ეთანხმებით ამ აზრს, მიგაჩნიათ, რომ საქართველოს მოსახლეობას ბოლომდე ესმის ევროპული ღირებულებების არსი. და ამის გამოა, რომ სოციოლოგიურ გამოკითხვებში გამოკითხულთა უდიდესი ნაწილი მხარს ევროკავშირში ინტეგრაციას უჭერს. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი კოლეგა ძალიან ჭკვიანი კაცი იყო, მაგრამ არ დავეთანხმებოდი თუ საქართველოს მოსახლეობის მხრიდან ამ ქვეყნის სტრატეგიულ არჩევანს გულისხმობ. ჩემი აზრით, უდიდესი სიძლიერის მანიშნებელია ის, რომ პრაქტიკულად ყოველ წელს დასტურდება საქართველოს მოსახლეობის არჩევანი და უახლოვდეს ევროკავშირს, რაც ჩემთვის და ჩემი წარმომადგენლობისთვის სერიოზული სტიმულია ყოველდღიურ საქმეში. გონია, რომ ეს არის საქართველოს მოქალაქეების გააზრებული არჩევანი და ევროპული ღირებულებები ღრმად არის თევზს გადგმული თქვენს მენტალიტეტში. ჩავხედოთ თუ გნებავთ საქართველოს პირველი რესპუბლიკის კონსტიტუციას. საოცარია, რამდენად თანამედროვე და პროგრესული იყო ის. კონსტიტუციის ამ რედაქციაში აქტიურად იყო წარმოდგენილი როგორც დემოკრატიის, ასევე თანაცხოვრების კომპონენტები. და თუ შეადარებთ საქართველოს პირველი რესპუბლიკის კონსტიტუციას ევროპის იმდროინდელი სახელმწიფოების კონსტიტუციებს, დავინახავთ, რომ მაშინ საქართველოს ბევრად პროგრესული იყო ვიდრე ევროპული ქვეყნების უმრავლესობა. მეცაც გეტყვით, ევროპულ ღირებულებებს საერთო წყარო აქვს და საქართველოს იყო ერთ-ერთი, რომელმაც ამ ღირებულებათა ფორმირებაში მიიღო მონაწილეობა. ამიტომაც მიმაჩნია, რომ ქართული საზოგადოების არჩევანი ევროკავშირის სასარგებლოდ გააზრებული და სწორი არჩევანია. და ეს თქვენი მთავარი სიძლიერია, რა მიმართულებითაც ერთად უნდა ვიმუშაოთ. რაც შეეხება ევროპულ ღირებულებებს, ზოგიერთები ცდილობენ, რომ ისინი არასწორად, უფრო გართულებულად წარმოაჩინონ. არადა საუბარია ძირითად ფუნდამენტალურ ღირებულებებზე, როგორიცაა დემოკრატია და ადამიანის უფლებების პატივისცემა. ევროპულ ღირებულებებს არაფერი აქვს საერთო ეროვნული იდენტობის შევიწროებასთან. ჩვენ არ ვსაუბრობთ ტრადიციების, კულტურული მემკვიდრეობის, ანბანის, ენის თუ ქვეყნებისთვის დამახასიათებელი სხვა სპეციფიკური ასპექტების შეზღუდვებზე. სინამდვილეში ყველაფერი პირიქითაა. ევროკავშირის დევიზია ერთიანობა მრავალფეროვნებაში. სწორედაც რომ ევროკავშირი ეხმარება აქტიურად მის წევრ ქვეყნებს, რომლებიც ყველა უნიკალური და განსხვავებულია. ამ მიმართულებით და ეხმარება საქართველოსაც იმაში, რომ სწორედაც მისთვის დამახასიათებელი უნიკალური ასპექტების პოპულარიზაცია მოახდინოს. ევროკავშირს აქვს საერთო ღირებულებები, მაგრამ ამ საერთო ღირებულებებზე დაშენებული მრავალფეროვნება არის ევროკავშირის მთავარი დამახასიათებელი ნიშანი, რაც არ მოდის წინააღმდეგობაში ეროვნულ ღირებულებებთან. ამიტომაც იტალიური პიცა ყოველთვის საუკეთესო იქნება, ისევე როგორც ქართული ხაჭაპური. From Italy will always be the best one, and a khachapuri from Georgia will always be the best.